მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ტელეკომპანია კავკასიის ეთერშია გადაცემა ბარიერი. დღეს ჩვენ შევეცდებით გავარკვიოთ, რატომ არ წყდება დავა ახალი საგნის მე და საზოგადოების შემოღების ირგვლივ. დღეს პეტიციის, ცნობილი პეტიციის ავტორებმა მორიგი ბრიფინგი გამართეს. დღეს ჩვენ სწორედ ამ თემაზე გვექნება დისკუსია. პეტიციის ავტორი ბატონი Guran Palavandishvili, იქნება ჩვენი სტუმარი, ასევე იქნება ჩვენი სტუმარი Dimitri Lortkipainze, ერთ-ერთი ხელმომწერი პეტიციაზე, ჩვენი სტუმარი იქნება Gia Jorjoliani, პარლამენტის წევრი ქართული ოცნებიდან, ასევე ჩვენი სტუმარი იქნება Ana Abashidze, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, წარმომადგენელი და ჩაგვერთვება სტუდიიდან Georgi Gurgulia, მსახიობი, რომელიც ასევე ხელმომწერია პეტიციაზე. დაიწყებს საუბარს პეტიციის ავტორით, განგაშის ზარები, რომელმაც ძალიან დიდი ხმაური გამოიწვია. Pa როგორც გაირკვა, ყოველ შემთხვევაში როგორც განათლების სამინისტრო ამტკიცებს, პეტიციაში მოყვანილ პრეტენზიებს საფუძველი არ აქვს. Ასეთი რამ, რაც პეტიციაში წერია, არსად არასდროს არ იგეგმებოდა და არც იგეგმება. Მაშინ რატომ დაიწერა ეს პეტიცია და დღემდე რატო გრძელდება ამ თემაზე საუბარი? Ну, ეხლა მესმის ეს ყველაფერი, მაგრამ ფაქტია, რომ პრობლემა იდგა, ანუ ეს ჩემი მეგონილი არა პრობლემა, ჯერ საკმარისია განჩინება სინოდის ორჯერ გამავრცელებელი ხარვეზებს შეიძლება ვიცით რომ პატრიარქი შეხვდა მინისტრს აუბრა, ანუ შეშფოთება იყო რომ არ მოხდეს პროპაგანდა გარყვნილების, რომლებიც უცხოეთში ბევრადაა, ვის ჩვენ ვინახია ეს სიუჟეტები, რა ხდება სკოლებში, ასასწავლიან და ასე ვიყავით გაფრთხილებულები და თვითონ რაც შეეხება პეტიციას, პეტიციას კი ათენ სტანდარტს მე ვიყავი მოლაპარაკებად, ეთქო ვიყავი, სწორედ აი მე უფე გვახდა მაშინ გამრეკელი არის კომიტეტის ხელმძღვანელი განათლების მაპატრიარქოდან, კიდევ საიმამო იყო, მე ვიყავი ვასაძის არა, მაშინ მე მის მერე ვიყავი კიდე ერთი ფსიქოლოგები გვახდა ჩვენ და კიდან ხალხი იყო და გიგაური ლაპარაკობდით და ანუ ეს თვითონ ამ პეტიციაში, როგორც ეხლა თვითონ ამ პეტიციაში თვითონ ამ სტანდარტში ყველაფერი არ ეწერა ცუდია, ცუდი მერი აღმოჩნდა, გეტყვით რა. ხო და ამას ანუ გავაკეთეთ, საიდან ეს ციტატები, როგორც გაირკვა არის? რა შეეხება ამ ციტატებს? კონკრეტული წიგნებიდან, რომელიც არასამთავრობო ინიციატივა. ორი წიგნი. ერთი წიგნი არის მოკლედ, რომელიც არის ბავშვებისთვის დაწერილი და მეორე პედაგოგებისთვის. ეს რომელიც დაწერილი პედაგოგებისთვის. ეს წიგნი ხომ არის სასკოლო წიგნი? არა, ეს არის ეს არის სარეკომენდაციო წიგნი. Რომ მათ თქვა გაესწონ. ეს მათ საიძე იდო. Ну, თქვა მე წავდა დებატები, რატო დევს ეს აიღეს, მაგრამ ის მაინც დევს, ანუ ეს იდო ყოველი 3 წელი, თქვა 14 წელს, 13, 12 წელს იწურთება, მაგრამ ისევ ნახულობ. ციგნები კომპასი და კომპასიტო. რომელშიც ეხლა მე უბრალოდ აი კიდევ ერთხელ მაინც გეტყვით, აი თქვა რა წერი, აი დაუშვათ. აი თქვა წერი ეგეთი პატარა პუნქტია, მოქმედებაზე გადასვლა. დაუკავშირდით თქვენს ქვეყანაში არსებულ ჰომოსექსუალისტების ან ლესბოსელების საზოგადოებას, მათ შესახებ ინფორმაციის მოპოვება მოქმედებაზე გადასვლის ერთ-ერთი გზა. მოიწვიეთ მათი წარმომადგენელი ჯგუფთა სასაუბროდა და გაარკვიოთ, რომელი საკითხები და უფლებებია ყველაზე მთავარი, ან მეორე. ესე იგი, იყო და არა იყო რა. მაინც ამოსალები ხარ. ნახე რა ხდება, როდესაც ცნობილი ზღაპრის პერსონაჟებს ქეშ შეუცვლი. თემები: დემოკრატია, დისკრიმინაცია, გენდერული თანასწორობა, სირთულის დონე, მეორე დონე, ასაკი 7-13 წელი, ხარჯლება 40 წუთი, ჩიდო ჯგუფის 8-10 ბავშვი. სამის ამბობს, რომ ეს წიგნები არის არასამთავრობო სექტორის მიერ გამოცემული, რომელსაც არანაირ კავშირი არ აქვს განათლების სამინისტროსთან და ის სკოლაში არ ისწავლება. რატომ დაუკავშირეთ ამას? არა, ისწავლება, ეგეთქო როგორ, რატომ რატომ არის საფუძველი ისწავლება. ანუ უნდა თუ ასწავლონ, ანუ ასწავლოს ეგეთი ევროპის ქარტია, რომელმაც სწორედ კომპასიტოებს გაუწია, ასე თქვა, მისი თი მოხდა ამის დაბეჭდა, თუ ვიღაცას ხვართაგმნა ეს ითაგმნა აწერი ერთ-ერთი USAID-ია, აწერი ევროსაბჭო. ეს ამბობს, რომ მის შეტანას არავინ გეგეთქვის. ესენი ითარგმნა ერთი და მეორე. ამის გარდა იგივე ევროპის ქარტია სკოლებში მე წამოიგიღეთ, გამოაკრა ბანერები, თაც კომიქსების სახით უკვე გამოხატა ტრანსგენდერის სიმბოლოები. ტრანსგენდერის შედიხარ თქვა, პირველკლასელი ბავშვი და არის ქალი, კაცი და ტრანსგენდერის სიმბოლო. 57 წელს ჩემი თვალით ნახე, 52-ში. 57-ში ამაზე ვერ გასულა. აი აგერ არის ფაქტები. ამაზე გაათლებს ამათ მოგწერა, რომ ესო ევროპის ქარტის მოთხოვნა არის. ანუ თუ შენ ბავშვი შეხვალ თქვა სკოლაში და არის ტრანსგენდერის ფოტო გამოკრული და თქვა იმისი თქვა სიმბოლო, უნდა აუხსნა რა არის. ეგ ერთი. მეორე, მე უფრო ნიღეს პრიფიქსზე გააკეთა უკვე ასე თქვა ეს დეკლარაცია, რომ უკვე აღმოჩნდა, რომ აი სწორედ ამ კომპასიტოს ავტორები და ეს ორგანიზაციის შექმნა, ისინი უკვე განათლების სამინისტროს ლოგოთი
სოფლებში უკვე აცელებდნენ აი ამ წიგნების მასტერ გადამწერლებს. ეხლა ეგეთი მეორე თავი აი ინტერნეტის სამინისტროს ლოგოთი რა ასე. აი სამთავრობო ორგანიზაციას ვერ უძალავს შეხვდეს ადამიანს. რომელი რაცა ორგანიზაციამ X-მა დააბეჭდა კომპასიტოები. იგივე X-მა ეს კომპასიტოები გაატლების ლოგოთი დაიწყო სწავლება სოფლებში. ეს უკვე ფაქტი მოხდა. ეგერჩი კიდე მეორე. რაც ეხება კომპასიტორს, რაც ეხება კომპასიტორს, სკოლებში შევიდა. ახეთ რა მოხდა? სკოლებში შევიდა და დაუწყო პედაგოგი გადამზადება. შემდგომ ეს მიწერე საპატრიარქოს, რომ საპატრიარქოს სახელ ჩვენთან არიანო, საპატრიარქომ გაიგო, რომ თუმე ხახი ამზადებს და ამაზე მოხდა დაპირისპირება. და კიდე რაღაც და მეთქვა და ამაბაფენა კიდე გამახსენდა. გახსენდებათ, მანამდე მინდა ბატონ გიას ვკითხო, თქვენი პოზიცია როგორია, როგორც ქართული ოცნების წარმომადგენლის? რამდენად იყო საფუძველი ასეთი სკანდალის ატეხვის ამ თემაზე? ესე იგი, მე მგონია, რომ პირველ რიგში ჩვენ ყველანი ვართ მოქალაქეები, ამ ქვეყნის შვილები, მე ასე ვთქვათ, მშობლები, შვილები, რაღაცები და ასე შემდეგ. ამ პოზიციებიდან ჯობია ვილაპარაკოთ, მე მგონია, ვიდრე და ასე შევხედოთ ყველა იმ პრობლემას, რომელიც დგას, დამოკიდოთ იმისგან, რომელ პოლიტიკურ ორგანიზაციას ან შეხედულებას ვიზიარებთ. მე გავიცანი ამ პეტიციას, ბატონ გურამთან მემეკნებოდა დასაზუსტებელი კითხვები, ნუ მაგალითად. ამ წუთში არ გეკითხებთ, ზოგადად ვამბობ, მე თქვენ საუბარში თუ გეკნება შეიძლება ვბრძანოთ. შეიძლება რას ნიშნავს ეს კარტია, რა ტიპის დოკუმენტია, რა ასე ვთქვათ ღირებულება აქვს მას და რა ფუნქცია აქვს, ვთქვათ, რომელიც განსაზღვრავს და იძლევა ასეთ რეკომენდაციებს. რა შეიძლება იმას, რომ ასეთი ტიპის ლიტერატურა შეიძლება სადღაც გამოდიოდეს, ცხადია შეიძლება სადღაც გამოდიოდეს, შეიძლება ის ქართულადაც ითარგმნა, მაგრამ მე არწმუნებული ვარ, როგორც განათლების სამინისტრომ თქვა, რომ ისინი, ასე ვთქვათ, მე გავცანი იმ დოკუმენტებს, რომლებიც არის ნორმატიული, ასე ვთქვათ, განათლების სამინისტროსათვის, მათ შორის აი ამ დოკუმენტს სტანდარტის სამუშაო ვერსიას დავესწარი. ასეთი რაღაცები ნამდვილად არ წერია. დავესწარი რამდენიმე შეხვედრას, რომელშიც მონაწილეობდნენ საპატრიარქოს პარლამენტში, ასე ვთქვათ, იყო აი ამ სტანდარტების განხილვა. ეს კონდე შენიშნები რომ სხვა ხასიათის რა, ასე ვთქვათ, თუ დრო მომეცემა იმ შენიშნებსაც ვილაპარაკებ. მაშინ როგორც ჩანს უკვე ეს საკითხი არიხილებოდა, იმიტომ რომ საპატრიარქოს წარმომადგენლებიც და ახლობთ ისეთ სავე ტიპის თემებზე მსჯელობდნენ, რაზეც ჩვენს. მე მინდა თქვა, რომ ამ პეტიციის განსაკუთრებით პირველ ნაწილს მეც მოვაწერდი ხელს, ცხადია, მეც მიმოჩნია რომ ასეთი რამ რაც პირველ ნაწილშია, ესე იგი მეორე ნაწილზე აი სტანდარტზე მე ვილაპარაკოთ. რა თქმა უნდა, მეც მოვაწერდი ხელს, ოღონდ მეც აი ბატონი მერაბის მოსაზრებას ვიზიარებ, რომ ზოგადად საკითხი აქტუალურია ბატონ გურამ გეთახმებით, მაგრამ ის რომ განათლების სამინისტრო ამას აპირებდა, ესე იგი მე ეს საკითხიც გავარკვიე რას თქვენ მზანეთ ახლა, რომ ესე იგი საიტზე იდო, ჩამონა თვალში იდო, მე ჩემი საზრით ესეც ასე ვთქვათ, არ იყო კარგი, იმიტომ რომ ეს ჩამონათვალი, რომელიც სამოქალაქო განათლებას ეხება, უფრო იმ ექსპერტებს, რომლებიც ამ ჩამონათვალს ადგენდნენ, უფრო დაწვრილებით უნდა გაცნობოდნენ ამ ჩამონათვალს და მის შინაარს, ასე ვთქვათ, მხოლოდ ის, რომ რაღაცა სათაურით მოიძიეს, რაღაც წიგნი ან გადახედეს, გადაფურცლეს და რომელღაც ადგილები ანახეს, მით უმეტეს ისეთი წიგნებისათვის, რომლებიც შესაძლოა როგორც ბავშვებისათვის იქნეს გამოყენებული, თუნდაც მხოლოდ პედაგოგებისათვის ესეც სათუაა. ახლა ცხადია, მეცნიერული მიდგომის თვალსაზრისით ყველა ტიპის ლიტერატურა და ინფორმაცია მეცნიერულად იცოდეს, მაგრამ ეს ჩამონათვალი რამდენადაც მე მესმის, იყო ჩამონათვალი, რომელიც გულისხმობდა, რომ პედაგოგები ამას უნდა გაცნობოდნენ და ნუ ალბათ ისე გულისხმობდა, რომ როგორც მინიმუმ, ასე ვთქვათ, ამ საკითხების თაობაზე წარმოდგენა უნდა ქონოდა და შესაძლებლად მიიჩნეოდა, რომ ასეთი ტიპის საკითხები სადღაც ამ წიგნის ავტორებისაგან რა, რომ ამ მეთოდებს თქვენ უთითებთ იქ ასაკებს და რაღაც რომ რაღაც იყო მას თქვენი აზრი, თქვენ ამბობთ რომ არ უნდა იყოფილიყო საიდან, რა ტიპის პრობლემას ქნიდა? ესე იგი თუ ეს იგულისხმება, რაც ახლა ვილაპარაკე რა ამ ტიპის პრობლემას, ანუ თუ ეს განსაზღვრული იყო მეცნიერული მოხმარებისათვის, ეს ამ საიტზე კი არა, ბიბლიოთეკაში ყველაფერი არის და ყველაფერი შეიძლება წაიკითხოს ადამიანმა და მეტიც, ასე ვთქვათ, კარგია კიდევაც, რომ წაიკითხოს, რომ იცოდეს რა ხდება და ვინ რას ფიქრობს და რა და რა მოსაზრებები არსებობს და ასე შემდეგ. მაგრამ
tu es, gansazruli iqo, me ar vitsi sustat am chamunatvels taobazero aira, tu es gansazruli iqo, rogorc tsigni, romelits ma tundats masavlebeltatvis damkhmare literatura qopiliqo, savlobis protsesi. Odak, rogorc me meobnimen es iqo sadgas dadebuli 2011 tsilidan, tu ar tsdebit 10 tsilidan. Khoda ara, khoda me inda getkhrat, iqo dadebuli, shemdeg aso vtkvat gadakhedva moqta amis sakmaot gvian 13 tu შეიძლება 13 წლის ბოლოს ან 14-ის დასაწყისში, მე მგონი დაახლოებით ამ თარიღებს ამბობდეთ თქვენს და ეს წიგნები ამოღებული იქნა ამ ჩამოლეთვალიდან. ერთ იმას დავასრულებ რა, ესე იგი მე მინდა მე ალბათ მოგვეცემა შესაძლებლობა ზოგადად ვილაპარაკოთ უფრო თუნდაც კონკრეტულადაც თუ ბატონი გურა მეტყვის. Agram mă minda mere vilaparakot amashi rogorc kitkharit vetakhvebi rats shekheba standartebs amazike batono vimzhelot da me chem mosazrebit es standartebi adekvaturia aso vtkvat da mizan shetsonilia agram erti saketkhi minda tsamotsio im fikrop rom es saketkhi gaxteba do es mzhelobis sagani da amrakurshi unda ganvekhilot es saketkhi tsaotsileblat რამდენად გულისხმობს ევროპასთან თანამშრომლობა, ან ზოგადად ევროპა გულისხმობს ასეთი ტიპის განვითარებას, არ გულისხმობს ამას, რა არის ევროპა? მე მგონია, რომ ეგზაქტურად ეს საკითხია და აუცილებელია. ეს საკითხი ამას ძალიან მჭიდროდ უკავშირდება და ამიტომ მე მინდა რომ ყოველთვის ამაზე ასე ვთქვა, ვიმსჯელოთ საკითხს კონკრეტულად და რაც შორის ცოტა უფრო გმართ. მოვითავოთ და შემდეგ გადავალთ. დიმიტრი, თქვენი აზრი მაინტერესებს. რატომ გიორგიც ამბობს, რომ ეს ყველაფერი ჩამოთვალდანს კი ამოიღეს? ამ სტანდარტთან ამას კავშირი არ ქონდა. რატომ მოაწერეთ მაშინ პეტიციას ხელი? თუ აღარ არსებობს, არ ჩამოთვალში აღარ არსებობს. რა სიტყვებით? თეორიში მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, სტუმრებს სტუდიაში. ჩემთვის სასიამოვნო აღმოჩენა ის, რომ ბატონი გია ჟორჟოლიანი არის ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, მე რაც ვიხილებ კომენტარები და ასე შემდეგ, პირველი წარმომადგენელი ხელისუფლებისა, რომელმაც ღიად გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კი მსგავსი ტიპის მეთოდოლოგიის გამოფენას მართლაც ჰქონდა ადგილი და თუ კი მსგავსი მეთოდოლოგია უნდა გამოყენებულიყო ბავშვთა სწავლებისთვის, ეს არის დასაგმობი. სწორად მესმის ბატონ გია. მგონი ეს მე ორიგინალური არა ვარ ამაში, ასე ვთქვათ, საკმაოდ გავრცელებული შეხედულება უმრავლესობაში. უნდა გითხრათ. განათლების მინისტრს თქვა, ბატონ დიმიტრო ხვეცკოვაწერდი ხერ საპეტიციას მართალი რომ იყოს. ცოტა სარკაზმნაირი ასეთი შემდგომში გამოჩნდა, მან სამწუხაროდ იმ გვარად დააბოლოვა ეს თავისი გამოსვლა, რომ შეურაცხყოფა მიაყენა პირველ რიგში ამ პეტიციის შემდეგ. ხერ რატომ გადაწყვეტეთ? Da, ეს არის ჩემთვის როგორც მოგახსენებთ ძალიან პროგრესული და ძალიან მისასალმებელი, რომ ხელისუფლებაში არიან ადამიანები, რომლებიც ასე აზროვნებენ. ესე იგი, ისინი ჩვენთვის აუცილებლად იქნებიან მოკავშირენი ჩვენი შვილების დასაცავად იმ შესაძლო ზეგავლენებისგან, რომელიც ვიღაცის მართლაც და ავადმყოფურ ტვინებში იხარშება. ჩვენ ვიცით, რომ ბავშვებს იცავს ბავშვთა უფლებების დაცვის კონვენცია, ეგ ნათლად არის გაწერილი მათ შორის ჩვენ უფლებებთან დაკავშირებით, რომ ბავშვები მოვარიდოთ, ასე ვთქვათ, ისეთ შესაძლო ზეგავლენებს, რომლითაც ისინი შეიძლება გაიერყვნენ და აცდნენ იმ ზნეობრივი განვითარების გზას, რომელსაც ჩვენ მშობლები თანახმად სოციალურ-პოლიტიკური უფლებების საერთაშორისო პაქტისა ვსარგებლობთ. და აქედან გამომდინარე, პეტიციის ავტორები, ბატონო მერაბ, მართლაც მადლობის ღირსნი არიან ჩვენი მხრიდან, რომ ვუთხრათ, იმიტომ რომ მათ მოახდინეს ალარმიზირება, მათ მოახდინეს განგაში ზარების დარისხება. ხო, მაგრამ აღმოჩნდა რა სულტყვილად. მოდით ძალიან კონკრეტულად ჩამოგიყალიბოთ რა. სასწავლო, ეროვნული სასწავლო გეგმა, ხო? ეს როდესაც მტკიცდება, ბუნებრივია, მტკიცდება იმ კვლევების საფუძველზე, რომელიც ის წარმოებს საზოგადოების წიაღში, ხო მართალია? მტკიცდება იმის საფუძველზე, რომ საჯარო განხილვები წარმოებს მასთან დაკავშირებით. Da, rusa თქვენ თასაწყიში კითხვა დასვით, რომ აი მე და საზოგადოებას რა სერჩიტო, ხო? Da, ჩვენ საქართველოს ორ სახელმწიფოს. Აქ ზუსტადაც ამ ჩვენ მე და საქართველოს, უბრალოდ მე და საზოგადოებას და ჩვენ საქართველოზე არ არის აქცენტი. Აქ არის აქცენტი იმ გზაზე, რომლის ასე ვთქვათ, დასაწყიში ჩვენ ხვდებით უკვე სერიოზულ დარღვევას, როდესაც სანამ სტანდარტი ჩამოყალიბდებოდა, სანამ საზოგადოებრივი კვლევები წარმოებდა, სანამ საჯარო განხილვები დაიწყებოდა მისი, რაც არ დაწყებულა სამწუხაროდ, დაიწყეს პედაგოგთა გადამზადება. ის, რომ პედაგოგთა გადამზადება დაიწყეს, არც მეტი, არც ნაკლები განათლების და მეცნიერების სამინისტროს ერთ-ერთი სტრუქტურული ქვედანაყოფია, ხო? სიპი, საჯარო სამართლის იურიდიული პირი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. შეიძლება ოპერატორს თხოვო, რომ ახლოს აიღოს ეს კადრი.
განსაკუთრებით მინდა წელს მიაქციოთ ყურადღება პატრიციონულო ტელემაყურებლებო. Ეს არის კერძო პროფესორ საჯარო სამართლის იურიდიული პირი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი ნაიკი, მისი ესეთ ბრენდირებული ლათინური აბრევიატურა და როგორ მოვამზადოთ პედაგოგთა სასერტიფიკაციო გამოცდებისთვის სამოქალაქო განათლების სახელმძღვანელო დოკუმენტი. Ეს დოკუმენტი, როდესაც აღმოაჩინა მამა ანდრია ჯაღმაიძე, მე გისახელებთ იმ სასულიერო პირის სახელს და გვარს, რომელმაც ეს აღმოაჩინა. ნახა, ეს იყო საჯარო და შემდგომ მას შემდეგ რაც მოხდა ამაზე აპელირება და შესაბამისად აბსოლუტურად სამართლიანად იქნა მითითებული ის მართლაც რომ მამნეზე გავლენის მომხდენი ლიტერატურა, რომელშიც არის სწორედ ვითომს და განსხვავებული რაც ბატონო რაზეც ბატონო გურამმა ელაპარაკა ახლა და წარმოიდგინეთ რა ხდება. Mama Andrian, gaketa ეს განცხადება რეპორტიორის ეთერით, შემდგომ ის მიიწვიეს რეალურ სივრცეში, გადაცემაში, პირველ არხზე და სასწრაფოდ მოხდა ამის ჩამოხსნა. Ხომ არა, ძველთან შეიძლება არის. როდესაც ვეუბნებით, რომ რატო ჩამოხსენით, კი, მაგრამ თუ სამარცხვინოდ მიგაჩნდათ, თუ ეს სტიგმატიზირებას იწვევს თქვენსას, მაშინ თქვით ხმამაღლა, რომ ვიღაცა შეცდომა მოუვიდა, რომ ეს დოკუმენტი დატოვა ღია საჯარო სივრცეში. Mara, ce ro, ce am obținut este săgeară, sirți din dar, năcet, rares, este compasi, rares, este compasi tot da. Rolisat, ict, avid au că sau brebi, homosexualism tân da capșilor. Pe dau pară obiște. Mama tu m-au lobis, lesbosis, LGBT. Igiu te extinzi la pară. Tiac, tiac, absolutura. Te segi. Ama gamoi tu, ce ni am obținut? Am obținut, este ce am obținut. Bata nu mereu. Cronologie vrea. Des rachte mes. Nu urmează gîi cu el. Am obținut, ce ni? Miu marte tras, sapatriarcos, simtu, sapatriarcos, sacarcos, sapatriarcos. Concordatul გათვალისწინებული პირობით აქ უფლება ნებისმიერ ის კანონი რომელიც ადამიანის უფლებების დაცვის ჭრილში არის განსახილველი მის განხილვაში საჯარო დებატში ჩაერთოს და მიიღოს მონაწილეობა და თავისი კომპეტენტური მოგზალებული აზრი გამოთქვას. აღმოჩნდა რომ საპატრიარქო საერთოდ არ იყო კავშირში ანუ იმ საჯარო ასე ვთქვათ გარჩევებთან თუ განხილვებთან რომელიც აუცილებლად უნდა ყოფილიყო წინამდებარე აი ამ სტანდარტის დამკვიდრებისთვის გამოყენებული მეთოდოლოგიის შესარჩევ ლიტერატურა. ეს არ იყო ბატონ დიმიტრი განსაზრული სტანდარტის დასამკვიდრებლად. ხო, ძველად მექანიზმი იყო და იყო შემორჩენილი. ხო, კი ბატონო, შეიძლება შეცდომა იყოს. Ну, გამაწყვეტინებთ, იმიტომ რომ მართლა თუ დაემსახურებ ვაზუსტებს, კი ბატონო, აუცილებლად. ესე იგი, სახელმძღვანელო არის ფინალი, ანუ საბოლოო პროდუქტი, რომელიც უნდა ის არ არსებობს. კი ბატონო, არ არსებობს. მე არ არსებობს, არ არსებობს ჯერ ჩამოყალიბებული და დამტკიცებული სტანდარტი, საგანმანათლებლო სტანდარტი, რომელიც საზოგადოებრივი მეცნიერების ფარგლებში, ხო? სამოქალაქო განათლების ამაღლების კუთხით უნდა შექმნილიყო როგორც საგანმანათლებლო სტანდარტი. აი, რა მე ერთი წუთი, მოდი უკეთოთ. აქედან გამომდინარე, იყო მხოლოდ ის რასაც ქვია მეთოდოლოგია, რომლითაც რატომღაც გადამზადდნენ წინსწრებით პედაგოგები. აი მერე ეს საკითხი არის ის საკითხი, რომელსაც მალავს თავად განათლების სამინისტრო, მალავენ სამწუხაროდ ის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომლებიც ეს არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ვიცეთ სიტყვა თქვენის დებარტვით. უბრალოდ ეს დავუსტატე მანამდე აი მაწყვეტინებთ ხოლმე ესეთ მომენტში რომ აი არემიტომ თუ არ გააწყვეტენ ეს მოდეთ შეიძლება საფრთხე ლაპარაკო მაგრამ უბრალოდ ეს დავამატეთ რა თუ შეიძლება დღეადრე დღევანდელ სკოლებში ეს საგანი სულ არ შემოიღონ LGBT ლობის მიერ მისი პროპაგანდა უკვე არის კერძოდ გამოკრულია ტერეფნებში და ყველა დაინახა. სად? რამდენ სკოლაში ბატონო? მე სკოლაში, ტრანსგენდერი. მე ყუაში 52 საჯარო. მე ტრანსგენდერის ნიშნები. აი, ამობა რა, ერთ სტუმანები და ერთია და მეორე, მეორეა, შეიძლება. ფამიზეზე სკოლა 52, 57, თუნებად მიწერია კიდე კალესენტ ბოლოს დაფაზე. გამოკრულია და დაფაზეა. შედიხარ დაფაზე და წერია. ნახეთ, დემოკრატია, თანასწორობა და გამოკრულია წერი ესე იგი წრი არის წრეს თუ აქ ის არის კაცი თუ აქ წრეს ის არის ჯვარი არის ქალი თუ აქ ორივე ის არის ორსქესი არის ტრანსგენდერი პატარა ბავში პირველ კლასელი შევდ ნახავს მასებლო რა არის ეს ნიშანი ანუ იხდება თუ კომპიუტერში ტრანსგენდერი რა არის ტრანსგენდერი ტრანსგენდერი ესე და ეს არის ეგ ერთი მეორე უკვე შემოტაგული მე ერთადერთი პრობლემას ასაკთან მიმართებაში ხედავს არა ასაკთან და უკვე რა თქმა უნდა მაგრამ უკვე შემოტანილია გენდერის ცნება სკოლა სახელმწიფოში გენდერის და გენდერი ზოგადად არის მინიჭებული სქესი რომელიც იწვის 50 სახეობას ეგ არის ქალი და კაცი 50 სახეობა ეგ არის LGBT ლობის მიერ 20 წელია დაკვირებული კარგი რომელიც არის მოდი ტანახო სხვადასხვა ხდებია მაშინ იქნება რაღაცა ერთი თხონა მექნება რა ეცეთ თუ შეიძლება რომ ცოტა
să fie BMS, la respondenți, unde tane bari drăcondes, mă greu. Poziția vizgatoare este nevită, metechit, hobby, micin de bame, da, da. E baton, au văzut. Eu văd că sunt plăbi sau nu, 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 Ana Gismen, ce ni poziția rogori, am trebuit să ne dacă și repede zganga și arit srutu, o secundă va să puze. În primul și mesmul de salmă bit, mi-e salmă bit, ma ulebel, stumreps, patonebo. Da, mă adlubar, o, zogăde, eu zic și unde e tu, cred că argier, am tema de sajerod, mi-e din are o să. Am tema de sajerod, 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 ჩვენ ვერ ვახერხებთ ფოკუსირებას კონკრეტულ რაციონალურ თემებზე. Დღეს აი აქაც, სადაც ახლა მოვედი და ვისმენ ამ საუბარს, რაღაცნაირად ხდება თემიდან თემაზე გადასვლა, ისე რომ მათ შორის კავშირი არ არის. Ნაკლებად არგუმენტირებულია, მოდი მე ჯერ გამოვეხმაურები ბატონების მოსაზრებას. Პირველ რიგში მე მინდა გითხრათ წინასწარ რომ მიხოთ იმისა მე არ გეთანხმებით ბევრ საკითხში. Ცხადია ეს პატივცემას არ მაკარგვინებს განსხვავებული აზრის მიმართ და თავიდანვე გთხოვთ რომ ჩემი კრიტიკული მოსაზრება და განსხვავებულიც მიიღოთ ასეთი სტანდარტით ძალიან დავაფასებ. Პირველი უნდა ვიდებათო საგნობრივად ხო მართალია როდესაც ვიწყებთ რომ და ვამბობთ რომ პირობითად განათლების სამინისტრო რაღაცას აკეთებს მაგალითად თქვენ ახსენეთ ბატონო რომ განათლების სამინისტროსგან მიიღეთ წერილი იმასთან დაკავშირებით რომ აი კომპასი და კომპასიტოს სტანდარტი სადღაც ჩაეშვა, ვიღაცა გადამზადდა. Მე მგონი რომ ჩვენ მაყურებელს პატივს იმდენად მაინც უნდა ვცემდეთ, რომ როდესაც ოფიციალური უწყებიდან წერილის მიღებაზე საუბრობთ, მაყურებელს უნდა ვაჩვენოთ, სად არის ეს წერილი, შეგიძლიათ რომ წარუდგინოთ და აჩვენოთ, იმიტომ რომ ბოდიშ დავასრულე შეიძლება რომ აი აზრთა დინებას ნუ გამიწყვეთ. Ძალიან დიდი მადლობა წინასწარ. Წერილი როცა ხსენდა და აქ აღმასრულებელი ხელისუფლების ძალიან მნიშვნელოვან როლზე ლაპარაკი, მე მგონი უნდა ვცეთ პატივი მაყურებელს და უნდა ვიყო გადაცემა წერილი ჩაწერა და არ არის საშუალებაა ვიქა ტელევიზორში. Მე მაგ მოტანილი გადაცემა რა შეშია ბატონო, შეგიძლიათ აქ წამოგეღოთ და გეჩვენებინათ. Მეორე ლოგოიანი წიგნია და დავრცელებული ამბობთ ხო და საუბრობთ საკმაოდ დაუჯერებლად იმასთან დაკავშირებით რომ პედაგოგების გადამზადება ხდებოდა. ბატონო, თქვენ თუ მოითხოვთ ინფორმაციას, საჯარო ინფორმაციას განათლების სამინისტროდან, ნახავთ გაწერილ წეს, ვის, როდის, რანაირად შეუძლია სკოლაში შესვლა, დამერწმუნეთ ფეხს ვერ შევადგამნე ბართვის გარეშე, დამერწმუნეთ არავინ არ მომცემს უფლებას პედაგოგებს ვესაუბრო კონკრეტული ნებართვის გარეშე, აქედან გამომდინე და მით უფრო წიგნები შევიტანო და დავარცხო. Ჩემი დიდი ეჭვია რომ ეს არის უბრალოდ ჭორის დონეზე მოყვანილი ინფო, ალბათ თქვენს შეცდომაში შეგიყვანეს ვიღაცა, ვინც ეს გითხრა, მე დარწმუნებული ვარ რომ თქვენ ამ სიმართლეს არ მალავთ, უბრალოდ არასწორი ინფორმაცია გაქვთ, ამიტომ აქაც გირჩევთ რომ განათლების სამინისტროდან მიიღოთ ოფიციალური ინფორმაცია. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს არასამართლიანი არის სამინისტროში. Ანუ თუმცა ის რომ ისინი აქ არ არიან არ ნიშნავს რომ არც სწორი ინფორმაცია უნდა გავარკვიოთ. Ხო, გავაკეთეთ განცხადებები. ოში მე ამბობდა გადამოწყდა გადაცემა თქვენ თუ მართლა გაიწერეო. ხო, მე ავიჩარებდი. Oficialul briefing-ze, SRL-i, cam gamocuecnebuli. Super gamocuecnebuli. Tehla sa gavoketo, tu arbendobit kibatono. Are gamocuecnebuli. Be se gavoket, arbendobit ana. Briefing-ebi argi, kam mogetana todo. Tu arbendobit gavoketo. Odisgihtit, gavogzelob, tu sheizleba. Ca bătăi ați timas rom genderul tânăstor obas un repșorit. Dar am avizionat vixtele. Are genderuli. Cali. Am avizionat vixtele. Este ca genderul. Am avizionat vagram. Mă mai așa azris gămut cu suplebat tunda. Da. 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 Asax mai e sunat, set patevi, roset upros Adamian, se sa ubrevit, imperativul tonșii. Rătcui în arastor informație sau celeb. Holodemitom, rom gura marța, moigo, iserele gibit.
Memgonot, când am nasaurit badonii sahelit, memas, hrmapate, visemit, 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 Dimitri Saubrovs, mi-a comit, am urăblit gasagona tot cuaro, bausta uplebi, da, cerilia, bausta uplebi, stui, da, ara, uprosebi, stui, zicrat, ceriaris, bausta uplebi, da, zalian garkovic, ceria, odzamero, da, odzamet, hremuhci, ramizan, sunt aici, haudez, gantlebis, sistema, da, ce mi hrmarc menit, ai e standard, romelic, e ha critic, deba, absolut ratul argumentot, situația cu mi cu eba, e standard, romelic, ceria. Nu vei da ghetă cu abitim, pentru că vei gani să zura real trasul a criticat. Șemne grațare, meda, ertizot, tu șelba. Compasit de compasito. Megobre, borodisat, am tema zeula, paracopt, minimum unde ți-au vikit, hot, saidan mom dinare, ops, ai es concretul, adam e suploie, bis ganatle, bis pachet, iromet, ceres, eurosapcios, da mușaubuli, document, iromet, am sută, bodiș, am sută sa sa tertulia, eurosapcios, kverze, compasit, da compasito, ertmet, ganimis, gan schode, baro, schode, schoasa, cobrici, gups, mie marteba, pida pe ghet cu trom, zgafsi, ram, rascone, haila, paracet, opicel web, gurdze, am asumit, ermui, povept, meu, nu, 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 Cvechni 6 sahe, da sahe, se poate 6 grade, prin zarias, standard ce e. Cal sahe, zalian, rigiuet, quenz metod, gamovic, ne pro tu ahli de naireb, tam standard, ahlu de naireb, camerebi, a cui ne ahlu de naireb, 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 a cui ne ahlu de Meda ce mi cu canari, absolut salke tema, s-a dezgașit iese teme. Ratom unde guiguarde, ce mi cu canada, uptil de vodet mas. Mema cu rebel suhodi, am pe opres. Ratom unde gauptil de ce mi cu canis bunebas. Ratom unde dauit sa sa zogadobit esrigi da sa șemdeg. Tu ma cu rebeli, ai am tema și. Raimes, arăsors, hedaus. Mașini, gada, uite, Dimitri, da, patoni, Georgi Gurguliac, movida studiași, ma stați unde am iubit să-i tot, umce baton ghia sunt do daram. Și baton ghia do daram. Acțiunea ghia te vadă, mere baton ghia sunt do daram. Baton ghia, mi-am gândit, s-a zgârdit, tu mi-ai hați armă madgene lui, a scot hele suplevis, da, umrul lui Sibani, și eu nu s-a zgârdit. E, mă gasene. Tahla, a zgârdit, zoga de poziție, ce nu era, și sunt originaluri, arăvar. Mi-am gândit, ca batonia, n-a rasat la paragop, da, ce mi s-a zgârdit, argat, s-a zgârdit, da, mi-a zgârdit, Rod Calbetonian a ambuvda imas rom SGS documente bi upro, upro asa tko da begite bi, ce ilba se itko, ce ilba meti ak sami sodna, an ce ilba tko eni informacija da adet steba ese ni etvanec, ame amagamo ico es kamati, magram bim guni aškara, čem tu skolo še tko še aškara, tu rajme
ასე ვთქვათ, გამოჩნდება, ამას დავინახავთ რა, ასე ხო არ არის ეს, რომ დაბალული იქნება, ხა ჩვენც ყავს შვილიშვილები ყავს, რაღაცა დადიან სკოლაში. ხო და არის სხვა რამს ვამბობ რა, დადიან სკოლაში რაღაცა და ხა თუ რამდენიმე სკოლაშია ეს, მე არ ვიცი ხა. შეთქული არ არის, ეჭქია მეტარება, სხვა რამე მინდა ვთქვა რა, თუ ეს რამდენიმე სკოლაშია, შესაძლოა აქ სხვა მიზნებითაც იყოს ეს გაკეთებული რა, სპეციალურადაც. Arts amas გამოურიცხავ, იმიტომ რომ შეიძლება იყვნენ ჯგუფები, რომლებიც, ახლა ვიტყვი რა, რომლებიც შეიძლება დაინტერესებული იყვნენ იმითი, რომ საზოგადოებაში გარკვეული დაპირისპირება წარმოიშვა ზოგიერთ საკითხებთან დაკავშირებით. მათ შორის, არ ვიცი რა, ვიცი რა, ცოტაა ეგეთი ჯგუფები, კაცო. Ar vrea să petiție. Ara, rog, că da, e gut, că e gut, sunt că școala și roșie, e zleva, e cosmet, că da. E ce am mai parat, bata, gura, zga, corulia, e că da, e gas, mi gulis, mi da, zga, mi picria, da. Ara, petiție, zrit, da, uite, scuze, da, rog, da, tu gata, se. Amitom, se, me, minda, stira, uite, cu abem, gun, iar rogare, trebuie să ministrăm, gamu, hata, expoziția, rogur, zgit, hai, trebuie să ne mișe, hai, dras, mi-e zdau, e stare, am iarșenim, cine mi-a să tiram. Rad ce e ba, ma se sai, me minda mainț, rom tu ac discusia, mi stau bazero, sa ministru sa ca ce tu ma ac da șobul, mi zan mi martul, mu kvede ba, sa ministru sa ca rom, mana, amoraluri, an, ce ni culturi sa tu ișe u perebeli, ce ni tradiție bi sa tu ișe u perebeli, azut ca programe bi șe crnaz da amet, asta u los, ce ni baușeps, amas verhedau. Zici tu aștepti gândam zădeba iko rogori iko es vismieri iko gansaz rulli es specialura tăna xavia gamosaculevia da mătșori să ministrum tu es misiie gidi termin din arabda unda meigo șesava misi zomeb. Da tu misi ara es es catru. Radcva unda roșeșii. Radcva unda parake. Ar budi sutkira. Scuara mes minda utkara. Vengoni aro es discuția cei. Undeți, Almartot, sunt ascuami martul. Arts, ministeria, arts, aset, ce s-a numit, se uțca, bisera, schemzvanele, vidim, matmagiurat, mi-ar fi mizle, atkva, rumen, dresmo, ih snaes, rumen, scola și arigakruli, arigakruli, tot ce e namas, aset, kvat, mehlok, pih de bit, tot ce e namas. Cel jurnaliste bi, eti dat compasi da compasi to, cel iti gnebi, atole rebden, obot cu ele, grațeria, modrobi, cese bi, catcule, raca iti gnebi a es. Ho, ce stoi chiar cu ideea, ministru, da? Anu, cu cu e, eti gnebi, matha și triale, s-o dă iar da bestila, are ore, si binzuri, dacă vor șemă uitare. Ide că ac zan cardia, o stic nebi. Amit, nu mi-a fost așa, nu mi-a fost așa, nu mi-a fost așa, nu Amis temazul meu, am temazul meu, da, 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 Tavazot, rugur, ca e parlamentul Sevri, comitetul Stamjdomare, uravle subis, bine, Sevri, da, asta e ce Asta e un garcoli, zemul, când e bis, berke tebe, gamačnia. Când tu am informația, smo ga zid, ne espiradat, gamačnia, gamasa zibe, sakmet. Tu asta e rara ce e bico, vin at arebda, vin at arebda, asta e tocmai gadam za debas, raegi dit ce te debudez, da, asta e șef. Nu, aș fi hedat, gadat Thomas, am șimt cu el. Dar asta e tocmai unde da aici. Ara, e tocmai unde da aici. Ara, e tocmai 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 ara,
ესე იგი რა რატომ ხედავ ამის საჭიროებას? რომ მე არ მგონია რომ ეს არის განათლების სამინისტროს პოლიტიკა და მე მგონია რომ ეს შეიძლება იყოს. არა, მათ მოხეული პოლიტიკა მათი არ არის პირადად. არა, მაგის რატომ გიერდი პასუხი? მე მემკითხეთ, არა, მე არ ვამბო, აი ეს თავსმოხეული და რაღაც ამაზე ცალკე მინდა ვიპარენტები აღერადი დოკუმენტი. კი ბატონ დიმიტრი, ეს არის ურგულიას ჩართვის მერე მე აუცილებლად განახებთ ამას. უკაცრად რა არის მე კიდევ ერთხელ მე ეტყობა რაღაცა გაუგებრა თვალ. არა, არა, გასაგებია. მე არ ვაპარაკო ფილმის თაობაზე, რომ ან ეჭვი შემა აქვს ან ბატონო გია. ტელევიზორში რომ ვაჩვენ, სხვა რამის ძიებაზე ვაპარაკო, ფარგის მე. თუ ეს ასეა გაკეთებული, მე მგონია და დარწმუნებულია რომ სამინისტროებას არაკეთებდა, ესე იგი ეს ვიღაცამ გააკეთა. ამას მე ვერ გამოვიძიე. ამიტომ რა ეს გამოძიებას მეთქი რა. ბატონ გიორგის მინდა მიმართო. ო, თემა ვინ თავზე გვახვეს, რას გვახვეს? ამაში. ეს არის თემა, მე მგონი რა არის. მართლა რომ საკმარისი გვაქვს და აუცილებლად ვისაუბრეთ მაგ თემაზე, მანამდე ბატონ გიორგის პოზიციამდე მოვისმინო. გამარჯობა პირველ რიგში. მოგესალმებით, თქვენ ერთ-ერთი ხელმომწერი ხართ, ვინც რა გააკეთა განცხადება და რამდენიმე სააგენტომაც გააურცელა, რომ რამდენიმე ხელმომწერმა თქვა, რომ აი ჩვენ შეცდომაში შეგვიყვანეს, არ კი გაუცნობი ვართ, რაზე იყო საუბარი და თუ ასე არ არის, ნუ მაშინ არ უნდა მოგვეწერა ხელი. თქვენ რას ფიქრობთ დღეს? რამდენიმე დღე გავიდა თემაზე, უფრო მეტი გახდა ცნობილი, უნდა მოგეწერათ ამ პეტიციაზე ხელი თუ არა? სხვადასხვა ხშირად ჟურნალები მიეკავება ხელი გაქვთ მოწერილი და თვით რაზე გაქვთ ხელი მოწერილი. მე პირველ რიგში ვარ ქართველი ადამიანი და მინდა რომ ჩემი შვილები, ჩემი შვილიშვილები იზრდებოდნენ იმ ტრადიციებზე და იმ საზოგადოებაში, სადაც ვარდეთ და მე მგონია რომ არაფერი ცუდი ჩვენ არ გვისწავლია, თუმცა ცუდი შეიძლება ყველას მოახვიოს ადამიანმა თავზე. ეს რასაც ვთვლი რომ მე მამაკაცების ქორწინება არის ჩემთვის წარმოუდგენელი, რაც სხვა ქვეყნებში უკვე დაშვებული. მაგრამ ამაზე ხომ არ არის პეტიციაში საუბარი? იგებენ ამას. ის რომ ბავშვმა უნდა ისწავლოს აუცილებლად, რომ სოციალისტი არის პრობლემური ადამიანი, ეგეც წარმოუდგენელი მიმაჩნია მე, იმიტომ რომ არის ადამიანი, რომელსაც გორმონების დარღვევა აქვს და არის ავანტყოფი ადამიანი. კარგი, ბატონო, სხვანაირი ადამიანი. ბატონო, ბევრი გასხვავება ხა მე არის რამდენად გორმონები. მოსაზრებები არსებობს, შეიძლება ბევრი შემოგედავოთ კიდეც ამ ტემების გამოყენებაში. უბრალოდ რაზე გეკითხებით მე ბატონ გიორგი, რომ აღმოჩნდა რომ აი ამ რაღაცე ეს რაღაცეები ამ სტანდარტში არ არის. საბოლოოდში ამიტომ გეკითხა. შეიძლება ეს სტანდარტები არის შესწორებული. ყოველ შემთხვევაში ის სტანდარტები, რომელიც მე გავეცანი და ვიცოდი, იყო ეგ თემები შეტანილი. ეხა შეიძლება რაღაცა განათლების სამინისტრომ შეასწორა და სხვა ფორმით არის მოწოდებული, მაგრამ ერთ რამეს გეტყვით, რომ ნებისმიერი სწავლების მეთოდი, რომელიც იქნება საქართველოში დანერგილი, ეს არის ბავშვებისთვის მითუმეტეს, არის ძალიან ფაქიზი თემა და უნდა იყოს აბსოლუტურად გამჭვირვალე საზოგადოებისთვის, თუ რას ასწავლიან ბავშვებს და რის გამო ასწავლიან რაღაცა საგნებს, ხო? თუ ეს გამჭვირვალობა იქნება, მაშინ იქნება სწორედ დებატები, იქნება კამათი და საზოგადოება გადაწყვეტს, ეხლა უნდა მისმა შვილმა ისწავლოს ამ სკოლაში, სადაც ეგეთ რაღაცას ასწავლიან, თუ სხვა სკოლაში ისწავლოს. ყოველ შემთხვევაში ეს გამჭვირვალეობა არის აუცილებელი და თუ ვიმსჯელებთ ამაში ცუდი არაფერი არ არის ჩემი აზრით, თუ არ გაუშვებთ შეცდომას, არ დაუშვებთ და ცხვრის წყალში გადაცმულ დელს არ შეუშვებთ ჩვენ ბავშვებთან, იქნება გადასარევი. ჩემი აზრი ეგ არის, რომ ვიკამათოთ და ძალიან ბევრი ვიკამათოთ იმაზე, რა ვასწავლოთ ჩვენ შვილებს და ძალიან ფაქიზად ვასწავლოთ, თუ რამის სწავლება გვინდა. ბატონო, გასაგებია, მადლობა, დაგიბრუნდები თქვენ აუცილებლად. მანამდე ბატონ დიმიტრის უნდა და რაღაც დოკუმენტების ჩვენება და აუცილებლად მინდა შევეხოთ თემას. არსებულ სტანდარტს რაც არის, რასაც განათლების სამინისტრო ამბობს, რომ ეს არის დღეს და არა ეს. იმასთან თუ გაქვთ პრეტენზიები, ეს მაინტერესებს. მე პოლიტიკურ დებატისთვის რა პირდაპირ გეტყვით და არც დავმალო, ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდ პატივს ცნობ ბატონო, ეს პოლიტიკაზე გადავიდა. ეს წარმოადგენს, რა თქმა უნდა, უმრავლესობას, დღევანდელი საპარლამენტო უმრავლესობას, ჩვენი ოპონენტი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელია და ბუნებრივია მე მასთან მაგ გარკვეული შეკითხვები. პრეტენზიები შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ 2014 წლის აპრილის თვეში თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებას ძალიან სერიოზული ნებათა ღელვა ახლდათ თან. ბატონი გია, მე ძალიან კარგად მახსოვს, იყო კავკასიის ტელეეთერში, ერთ-ერთი ტელეეთერი, რომელიც ძველ თქვენს ძველ სტუდიაში მიმდინარეობდა და იქ ითქვა,
Zustat, contextualurat, uite, perifrazis gaketeba, ძალიან გამიჭირდება, რომ antidiscriminațiului canonis mireba, esari, sakartvelos, arhivani, europoli arhivani, da, realurat, is sahipato, astfel, pasajerii, romelici, am canonis, șeileba, sazugadoiba, mahmuacinos, sinam duileșim, holot, gare mohmarebis, da, arasci da mohmarebis, ramat șeileba, ragat, tkvat, sazugadoiba, saptre șeupnas. Razbuni. Chem se tot hleșarbe. Anu, saubariare. Chem se tot hleșarbe. Principul ăsta. Saubariare, sexualuri, orientații, da, genderului, identobis, nișnit, discriminații, agzalui, im debulebaze, romelici, cea debulebaze. Anu, șerțam, nu mați pe tine, ce împira. Imi se degia, nu mați pe tine. Nu mați pe tine. Imi se degia, da, imi tu, da. Rodisat saubari midga imazero khelisuflebas ertsutit khelisuflebas ara mimato skolashi asalo ki ara ertsutit am diskriminatsias asalo matkmevinet gaqdilo ai soret soret is utskinari batono gia utskinari genderuli identobi romelis ertis khri ერთი შეხედვით, არაფრის მომტანი იყო, არაფრის მომცემი იყო, ხიფათის მომცველი არ იყო, საბოლოო ჯამში აღმოჩნდა თუ არა ხიფათის შემცველი, მოდი აი თუნდაც აი ამ საგანმანათლებლო მეთოდოლოგიური ლიტერატურის დონეზე არ არის ეს კომპასიტო, ეს არის სამოქალაქო განათლების პედაგოგის დამხმარე სახელმძღვანელო, რომელიც ასევე ვნახეთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს. თუ შეიძლება ახლოს მოიტანეთ ობიექტივი, რომ კარგად ნახოთ, ეს არის სახელმძღვანელო პედაგოგებისთვის და მე მინდა ამოგიკითხოთ 105 გვერდზე ჩანაწერი. Tu თქვენ ქალი ხართ, რომელიც კაცი გახდა, შესაძლოა ეს ცვლილება გამართლებული აღმოჩნდეს, სავარაუდოდ თქვენი ხელფასი გაიზრდება. Თუ კი თქვენის მამაკაცი ბრძანდებით, რომელიც ქალი გახდა, სავარაუდოდ თქვენი ხელფასი მნიშვნელოვნად შემცირდება. Ეს არის გენდერთან დაკავშირებული სწავლებანი, პედაგოგთა გადამზადების მეთოდური ლიტერატურა, რომელიც ოფიციალურად იქნა განთავსებული. Ეხლა თქვენ თუ ამას აძაგებთ, თქვათ, ხო, როგორც ქალბატონმა სანიკიძემ თქვა, რომ ეს სიცრუეა და მე თავიდან სურვილი გამიჩნდა, რომ პეტიციისთვის ხელი მომეწერაო. კაკაბაძეებმა და მათმა დებმა თუ ძმებმა სასწრაფოდ გააკრიტიკეს მინისტრი და თქვეს, რომ ეს არის მინისტრისგან ყოველად მიუღებელი, რომ იგი ამ სტანდარტებთან დაკავშირებულ მეთოდოლოგიას მოიხსენიებდეს აი ამ კონტექსტში. კაკაბაძეებმა. ნინია კაკაბაძეზე მაქვს საუბარი, რომელმაც რაღაცა რა, ისეთ თემებზე მივდივართ, რომ ხდება რა. ბატონო, ეს ჩემო ფასო ადამიანო არის სტანდარტი. Romelic, Aris, წარმოდგენილი მეთოდოლოგიის დონეზე და რომელიც არის გამოყენებადი პედაგოგთა გადამზადების პროცესში. გამოყენებადი, იმიტომ რომ ნათარგმნია ქართულად და განთავსებული იყო შეიძლება. Ministro, რატო ათავსებს თავის საჯარო სივრცეში? ესე იგი, მოგახსენეთ რა, ამის თამბაზე უკვე ბატონო, თუ ესე კიდე ერთხელ, ხო შეიძლება ერთი და იგივე თქვა ყოველთვის, არა? მე მიყვირს, იცით, რაზე ვკამათობთ? Ესე იგი, როგორც ერთი მხარე, ანუ განათლების სამინისტრო, ასევე მეორე მხარე პეტიციის ხელმომწერნი, მე გითხარით, რომ ასე ვთქვათ, არც სამინისტრო არ და ესენი არ შემიდგენია და რაღაცა, მოგახსენეთ, რომ ამ პეტიციის პირველ ნაწილს განსაკუთრებით ვიზიარებ, ამ პირველ ნაწილში წერია ეგენი ყველაფერი, ასე რომ მე ერთად ვთქვი. Ესე იგი, ახლა თქვენ თუ ცალცალკე ციტატებზე დავიწყებთ კიდევ ლაპარაკს, არა, ეს ცალკე საგანი იყო. არა, ვიცი, არა, ცალკე საგანი არ არის, არ არის, ამას. მაგრამ რა, ბოდიშ ვიხდი რა. ესე იგი, თქვენ როგორც აქ გაქვთ მითითებული, ეს არის სხვადასხვა პუბლიკაციები, ეს პუბლიკაციები. Ეს არის დამხმარე სახელმძღვანელო. ბატონო დიმიტრი, სიტყვები ვიცი რა. არა, ვიცი, თუ შეიძლება წავიდეთ. აგე აწერია, ჩემო კაცო. აგე წერია, წამაკი. დამხმარე სახელმძღვანელო. ბატონო, არ შემიძლია ეგ დისკუსია რა. აგე წერია მეთქი, გეუბნებით. რაც თქვენ წაიკითხეთ. აწერი აგერ ვანახებთ და მაგრამ რაც თქვენ წაიკითხეთ. ბიგერას კითხულობ ბატონო, მე განახებთ 100 ორიგინალის. როგორ არის ახლა? რამეერეთ არის? არ გვინდა დისკუსია, მაშინ არ გავაკეთოთ და თქვენსაც ვიმეორებ, რა თქვენ ბძანეთ, ეგრე ხო არ არის რა? სამოქალაქო განათლების პედაგოგის დამხმარე სახელმძღვანელო სტატიების კრებული. მარგარეტ ანდერსენი და ჰოვარდ ტეილორი. ეს არის ეს რაც თქვენ აჩვენეთ მე. ამის თაობაზე მოგახსენეთ. Რომ ამის თაობაზე მე უკვე ვილაპარაკებეთ კი როგორც მინისტრმა ასევე სამინისტრომ განაცხადა რომ ისინი ამას არ აკეთებენ. თქვენ ბძანეთ რომ სადღაც სოფლებში ვიღაცა ასე და პლაკატებს დაკრავთ. კიდევ ერთხელ გეუბნებით მაგის თაობაზეც უკვე გითხარით რამდენჯერაც არ უნდა თქვა იმდენჯერ გიპასუხებთ რომ
არავინ არ არის ამის მომხრე, მე ვერ ვნახე, ვინ ამბობს, რომ ესაც უნდა გავაკეთოთ. Თუ ეს გაკეთდა, გეუბნებით რა, არო სპეციალურად ეს საკითხი შევისწავლოთ. კი ბატონო, შეიძლება პროვოკაცია იყოს, შეიძლება ასე ვთქვათ, რაღაცა დარღვევა იყოს და შესაბამისი რეაგირება ამაზე მოახდინოთ. ამას გეუბნებით, ასე რომ დისკუსიის აგას მე ვერ ხედავ. კი ბატონო, რა შეიძლება, არა, ერთ წუთს რა, დავასრულო რა, დავასრულო რა. ბატონ დიმიტრი, ესე თქვენი დისკრიმინაციო კანონს. Არა, ესე იგი მე თემას წავყვან ისე როგორც მე მიმაჩნია, როგორც თქვენ უბრალოდ მე მინდა გამოხმაურო, თქვენი ციტირება არასწორია. მე ეს არასდროს არ მეთქვამს და არა ვარ უორმაგი სტანდარტების ადამიანი და მგონია რომ სისულელია ეგ არო რაღაცა ვილაპარაკოთ რომ ვიღაცას მოატყუებთ და ესე იგი სხვისი მოხმარებისთვის არა შეგნით მოხმარებისთვის არა მას ხوار უარყოფთ რომ ამ თემაზე თქვენ იყავით კონკრეტულად ეთერში და შესაბამისად ესე იგი მე ხო ლაპარაკო ბატონო რა თუ შეიძლება მოვეცით მე უარყავი ეგ არ მეთქვი რომ თქვენ ციტირება არ მოახდინეთ ზუსტად ძალიან დაამთავრე და თქვი ჩემი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით და საინტერესოა ძალიან მე ასე თქვა პოლემიკაში ფყუილ პოლემიკაში რო აი იქ ვიყავი თუ არ ვიყავი რა თქმა უნდა ვიყავი ამ თემებზე ლაპარაკი მქონდა ამ კანონს ხარ დაუჭირე მე ამაში ვერ ხედავდი და ვერ ხედავ ეხლაც რომ ეს არის ასე ვთქვათ ანტიდისკრიმინაციული კანონი ეს არის ჰომოსექსუალიზმის პროპაგანდა ერთქრისტიანთა ქორწინების პროპაგანდა მოგეხსენება ჩვენი პოზიცია ჩვენ ხარს უჭერთ ჯერ ერთი კანონმდებლობით გვაქვს ასე და მეორეც ჩვენი პოზიციაც მოგეხსენებათ რომ ჩვენ ხარს უჭერთ აქ საკითხი კანონი ლგბტ ლობი შემოიტანა ხო იცი თქვენ ლგბტ ლობის კანონი დისკრიმინაცია ეს არ შეიძლება რა ბატონო მე რა ცოტა რთულია ესა რა ჩვენ ხარს უჭერთ ერთქრისტიანთა ისა უბრალოდ ქორწინების განსაზღვრას როგორც ქალისა და მამაკაცის მიერ ოჯახის შექმნას ამ დებულების ჩაწერას კონსტიტუციაში ჩვენი პოზიცია ნათელია ეხლა ჩვენ გვაქვს თუ თქვენ ეხლა აქ რაღაცაში ეჭვგეპარებათ კი ბატონო შეგიძლიათ ეჭვგეპაროთ მაგრამ მოდით ველაპარაკოთ იმაზე რაც თქვენ ბძანეთ ეხლა რა დოკუმენტებს თქვენ მოიტანეთ მე მოგახსენეთ რომ ეს დოკუმენტები სამინისტროს მიერ დავასრულებ რა რო იქნება რა რეკლამის დრო გვაქვს დაგვაჯარიმები ა მაშინ ბოდიში მე გადავიდე ამიტომ რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდეგ ბატონო გე ისევ თქვენ დაგიბრუნდით აუცილებლად უნდა შემოვიდეს, ჯერა შემოსულა, მაგრამ უკვე გამოიწვია დიდი ნებათაღელვა. გია ჟორჟოლიანი, პარლამენტის წევრი, ანა აბაშიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, დიმიტრი ლორდკიფანიძე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა, გურამ ფალამანდიშვილი, ფილოლოგი, პეტიციის განგაშის არების ავტორი და გიორგი გურგულია, მსახიობი, რომელიც სტუდიიდან გვერდება. გიორგის მინდა კითხო, ცოტა დრო ქონდა მას სასაუბროთ და ამიტომ მინდა მას ისევ დაუბრუნდე. გიორგი, თქვენი აზრი მაინტერესებს იმ დისკუსიიდან გამომდინარე, რაც ჩვენს ეთერში მიდის. დღეს მოქმედი სტანდარტი რაზეც საუბრობს განათლების სამინისტრო, თქვენ გაქვთ განათლების სამინისტროსთან დღეს პრეტენზია? დღეს პრეტენზია ამ ფუტას არა, მაგრამ რაც მოვისმინე იმასთან დაკავშირებით. მე ვურავთ მაშინებს რა, რომ ჩვენ რაღაცებს მივიღებს, რაღაც დოკუმენტებს უყურებს, იგივე დებლობა თუ რაღაცა ისეთ თემებს, რომელსაც ჩვენ ვერ გავაკონტროლებთ. მე მხოლოდ მაგ იმის დარდი, რომ რაღაცა ისეთი არ გაძვრეს ჩვენი ბავშვების ცნობიერებაში, რაც თვლი რომ მავნებელია. პრევენცია არის ამ შემთხვევაში? ბატონო, ანუ ერთგვარი პრევენცია არის თქვენი მხრიდან ამ პეტიციაზე ხელის მოწერა, ამაზე ვსაუბრობ. პრევენცია არის, რა თქმა უნდა. მე თვლი რომ საზოგადოება უნდა ჩაერიოს და მსჯელობის საკითხად იყოს და ყველა საზოგადოების წევრმა იცოდეს, რომ მის შვილს რაღაცას ისეს არასწავლიან სკოლაში, იმიტომ რომ ისედაც გაუთავებელი იქნება კამათი, თუ ჩვენ მაგზით წავალთ. მე ვთვლი, რომ ეს უნდა იყოს გამჭვირვალე, რომ ჩვენ მიცოდეთ ჩვენი შვილები რა სწავლობენ. აქ არაფერი ამაში საგანგაშო არ არის. უბრალოდ განათლების სამინისტრომ გახადოს გამჭვირვალე ის საგნები, რაც ჩვენ აქამდე ვიცით. ერთ კითხავ თუ შეიძლება სტუდიიდან. ხო, გენაცოლი. მოგესალმები, გურამ. ჯერ ეს ერთი უკვე ტრანსგენდერის სიმბოლოები გამოკლულია სკოლებში, სადარბაზოებში. უკვე დღეს არის შემოტანილი ტერმინი გენდერი სახელმძღვანელოში, LGBT ტერმინი. ეს ტერმინი პრობლემას. მამაცვალულ ტერმინია და 50 სახეობაა. ეს უკვე შემოტანილია სკოლებში. უბრალოდ ერთ საგნად მოაქციო თორე. ბატონო გურამ, დაგებრუნდები. დაწყებულია პროპაგანდა LGBT. საწუხაროა, მაგრამ ეს სოფლიოში ებზვიან ამას. თუ ეს დაწყებულია, მე რა თქმა უნდა წინააღმდეგი ვარ, რომ ეს გავხადოთ ჩვენ ნორმად. ჩვენ შეგვიძლია ბავშვებს არ არის აუცილებელი ველა, რატო არ ველაპარაკებით ნარკომანიის
problemebze, tumtsa chven viigebt mere, sadgas arasultsovani bavshobis narkomanias khvtebit zhan khshirats. Rato ar viigebt iset sajirboroto sakitkhebs, romelits tvkat aranaklebat tkivneulia sazogadoebistvis. Armidis igive bavshobistvis akhsna tu ra narkotiki ra imaze organoze ari mavnebeli da ratoa mavnebeli. Anu ჩვენ რაღაცას დაბუდადებულ თემად თვლით და რაღაცა გონია რომ ეს თავისუფალი თემები ბავშვებისთვის აუცილებელია რომ მოისმინონ. არ ვიცი საზოგადოებაში ისედაც არსებობს ეს LGBT საზოგადოება და თუ ბავშვს აინტერესებს იმას შეუძლია დაინტერესდეს კომპიუტერში შეიძლება ბევრი მასალა ნახოს. Თუ რაღაც გიორგი დაგაკვაყოფილად განათლების სამინისტროს ახსნამ ამ თემასთან დაკავშირებით. Axnam imisi ro eseni qualaperi amogebulia rogorc me ai dges vismen mgonia ro tu ar ari amogebuli amoigeben iset temebs romelis mavnebeli ikneba tu ato mashe tkveni shishebi ra asepudzneba am shemtkhovashi chemi shishebi epudzneba ro aimitsi rasat chven vigebt da ai ragatsa evropashi is rats istsavleba is ar ari autsilebeli ro sakartveloshi istsavlos არ მინდა რომ ჩვენმა შვილებმა გაიარონ ისეთი სკოლა მე ამერიკაში ვიყავი და იქ ბავშვმა მე მოყვები მაგალითს ასავლენ რომ შობელმა არ უნდა დაჩაგროს ბავშვი და თუ რამე გაგიჭირდათ დარეკეთ 911-ში და ასე შემდეგ ეს პროპაგანდა მიდიოდა სკოლაში და იქ იყო ქართველი გოგონა რომელსაც ყავდა პატარა შვილი და იმის გამო რომ ეს შვილი უნდა გაეკვება სკოლაში ესწავლა ამ ბავშვს და გადასახადები იყო შრომობდა და მუშაობდა რამოდენიმე სამსახურში. უწევდა ხოლმე საღამოობით დაეტოვებინა მეგობრისთვის, ანუ ეთხოვა რომ მეგობარი დარჩენილიყო ბავშვთან, რომ ის დასულიყო სამუშაოდ და რაღაც სამუშაო თანხა ეშოვა. ერთ დღეს მოხდა ისე, რომ ის მეგობარი გოგონაც გამოიძახეს, ასევე ძიძა იყო და ღამის სამუშაო დაემატა. ეს ბავშვი აღმოჩნდა მარტო დარეკა 911-ში. Ro ai ese marto var da meshinia movida politsia da im khals chamoartves dedobis upleba da is bavshi tsaiqvanes ubraut ai eseti magalitebi khteba chven aravart im kveqnis shule ani magram shobelma ro bavshi arna dachagros albat etakhmebi ara ratkmauna vetakhmebi mara is ro game sagamos bavshi marto darcha da amis gamo tsaartvan dedoba da mamoba memgoni es zhan zedmeti sva problema kidev kargit ანუ პირდაპირ რაღაცების გადმოღება მე ვთვლი რომ საქართველოში არ შეიძლება. კი ბატონო, აი ამ თემაზე გავაგრძელოთ მაშინ მსჯელობა სტუდიაში საინტერესო საკითხია რაზე ბატონ გიორგის აუდა რაზეც ბატონ გია ითხოვდა რომ ვესაუბრა ამ თემაზე. ანუ ევროპა ევროპასთან ინტეგრაცია ვიქნის ამხეს ანუ თქვენი ტერმინებით თუ ვისაუბროთ უბრალოდ თქვენი არა უბრალოდ საზოგადოებს რაღაც ნაწილის ტერმინებით ისინი ამბობენ რომ ევროპა ყონის და კიდე აღარ გავიმეორებ რას ამბობენ და ასე შემდეგ. ეთანხმებით ამოსაზრებას? მე ვეთანხმები რომ ევროპაში ჩვენ ყოველ ძალიან ბევრი მეგობარი რომელიც 99% აი ამ გაყვნილებას ეწინააღმდეგება და ხა იქა პუტინი ხო რაცხობს არა მიტინგებს გამოდია მილიონი მასშტაბი საფრანგეთში ჰოლანდიაში ყველგან იმიტომ რომ ევროპის გარკვეულ ნაწილში როცა მერკელი ულოცავს ქორწინებას კაც კაცთან როცა ობამა ამბობს რომ ჩვენ რამეს გვაძალებთ ჩვენ გვაძალებთ დისტრიბუციულ კანონს პირდაპირ გვიწხეს რომ თუ გინდათ ფიზა ლიბერალიზაცია მიიღეთ ბილცი მამაცმალური კანონი რას ნიშნავს ბილცი მამაცმალური რას ნიშნავს შევაწყოფილი ტერმინებით ნუ ვისაუბრებ არა შევაწყოფის გრესია გარკვეულები ამ შემთხვევაში ანტიდისკრიმინაციურმა კანონმა რა პრობლემა შექმნა? აი ამ კანონის საფუძველზე ბედავენ კომპასიტორების შემოტანას და საიტებზე ატვირთავს. მანამდე ევროპა ვერ შემოვიდა. ვერ შემოვიდა. ამის საფუძველზე ყოველ 17 მაისს გამოდიან და უნდა მოწყობა პარადის LGBT-თე. მანამდე გამოდიოდა. ამის საფუძველზე ტელევიზია წაიბილცა გარყვნილები. ამის საფუძველზე ხდება ტირაჟი პროპაგანდა. პროპაგანდა. თემა ხომ მეწამოუწია. აი ამ ბილცი კაონის საფუძველზე რომელიც ჩვენ და სამართლინოც მიიღო პარლამენტში. მოგცემთ, მაგრამ ანა დაგვეჩაგრა, იმიტომ რომ ერთხელ მივეცით სიტყვა მხოლოდ. დიახ, გისმენთ. თან თუ დააკვირდებით მე სულ უსმენდი ყველას. იმიტომ რომ მეც მომისმენთ.
პირველ რიგში არ შემიძლია რომ არ გამოეხმაურო იმ მართლაც შეურაცხყოფელ გამოთქმებს, როგორც არის ავადმყოფი ადამიანი, ჰორმონული დარღვევა და ასე შემდეგ და გარყვნილი და ასე შემდეგ, რომელსაც თქვენ და თქვენი მეგობრები უწოდებთ განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის და გენდერული იდენტობის მატარებელ ადამიანებს, ეს არის შეურაცხყოფა, ეს არის მათი არ თუ შეიძლება დავასრულებ. ეს არის მათი ღირსების შელახვა და თქვენ ჩვენ ყველანი ცხოვრობ დავასრულებ თუ შეიძლება. Ძალიან გთხოვთ რომ მოინდომოთ და მომისმინოთ. ვესტები. Მადლობა. Ჩვენ ცხოვრობთ დემოკრატიულ სახელმწიფოში, ყოველ შემთხვევაში კონსენსუსი. Ამ საზოგადოებებს მოგვათავსეს არა მეგობრებო, კონსტიტუცია გადახედეთ, ეს არის უზენაესი კანონი, სადაც 91 წელს მიღებულია კონსენსუსი იმაზე, როგორი სახელმწიფო გვინდა. Თანასწორობა ნიშნავს იმას, რომ ყველა ადამიანი განსხვავებით, ნებისმიერი განსხვავების მიუხედავად არიან თანასწორები ამ ქვეყანაში. მანიაკები? ბოდიში დავასრულებ თუ შეიძლება. მანიაკები თქვა? Kurdebi. Tu შეიძლება დავასრულებ. Kurdi დამნაშავე. Შევიტავთ კალმში მაშინ. Რა შეიძლება დამასრულები? Შეიძლება, მეგობრებო. მე დღეს გადაცემაში კიდევ ერთხელ ვწმუნდები, რომ აი ეს სტანდარტი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. Მას აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, მედია და ინფორმაცია. ასეთი საკითხი, სადაც არის თემა, საიდან ვიღებთ და როგორ ვიყენებთ ინფორმაციას? Რატომ შეიძლება გახდეს შეუმოწმებელი ინფორმაცია კონფლიქტის მიზეზი? აი ეს თემები დამერწმუნეთ, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. Ამ გადაცემაში კიდევ უფრო დავწმუნდი. Რაც შეეხება შემდეგი საკითხი. Მეგობარს მეკითხებით, ახლა აბსოლუტურად პატივისცემით ყველას მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ არ გეთანხმებით, მე არ მაქვს ბრაზი და არ მაქვს ეს აგრესია თქვენს მიმართ, რა თქმა უნდა, ეს არ არის ნორმალური. მაგრამ ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ არ მინახავს და ხელი მოვაწერე, ეს მე მგონი უბრალოდ არასერიოზულია. აი ადამიანმა რომელიც გვესაუბრა, მე მგონი ასეა, ერთი წამით თუ შეიძლება. ნოტარიუს ხვალ მიყვა დემოკრატია. პირველ ვერსიაში თურმე რაღაც, აი აქ არის პირველი ვერსია. გინახავთ სტანდარტის პირველი ვერსია? გინახავთ მისი საბოლოო ვერსია? არც ერთი ინფორმაცია შეიძლება რომ მომისმინოთ? ეს ვიცი რომ ძალიან ძნელია მოსმენა, მაგრამ გთხოვთ ეცადეთ რომ მომისმინოთ. ორივე ვერსიაში არსად მსგავსი რამ არწერია, რასაც თქვენ პეტიციაში გადაიტანეთ და ხელი მოაწერინეთ და შეცდომაში შეიყვანეთ ადამიანები. იმიტომ არიან უხერხულად რეკავენ და ამბობენ რომ მე ეს არ მცოდნე, არ შეიძლება ადამიანების ნდობით ასე ისარგებლო და მათ გაასულელოთ პირდაპირ მნიშვნელობით. მით უფრო ეხა ჩვენ გვიყურებენ ბავშვებით ადამიანები რომ მე შეიძლება და გავასულელ რეკავენ. შეიძლება გავაგრძელოთ ბოდიში. ეხა რა შეეხება საპატეკო გუბერნატორს? ნარკომანიას და მავნე ზეგავლენის მომხდენ გარკვეულ ქცევას, ხო? კიდევ ერთხელ ამბობ, მეგობრებო, გთხოვთ, იყავით ინფორმირებულები, მოითხოვეთ ეს საჯარო ინფორმაცია, მიიღეთ და წაიკითხეთ, რომ პირდაპირ წერია მავნე ზეგავლენა, როგორიც არის, ვთქვათ, თამბაქოს მოხმარება, ნარკომანია და სხვა მრავალი. ბავშვებს ასწავლიან რა მავნე ზეგავლენა შეიძლება ჰქონდეს. აი ამ კონკრეტულ, აი ხა ადამიანი გვესაუბრება ნარკომანიაზე, ბოდიში ერთი წამით, ბოდიში მეგობრებო, ძალადობა არის დანაშაული და თუ ბავშვზე ძალადობენ, მნიშვნელობა არ აქვს. ოჯახის წევრი, მეგობარი, მასწავლებელი, თუ ქუჩაში ვინმე, ბავშვი უნდა იყოს ინფორმირებული სადაც იყოს. ეხლა წარმოიდგინეთ, ბავშვს რომელსაც აძლევენ ინფორმაციას, თუ ხარ გასაჭირში, დარეკე ჩვენ შემთხვევაში 112-ზე, ამაში დასაძრახი რა არის? პირიქით, პირიქით ჩვენ ყველასნა გვინდოდეს რომ ბავშვმა იგრძნოს თავი დაცულად და იცოდეს სად დარეკოს. ამაზე ლაპარაკი ამ სტანდარტში, მათ შორის. რა ჩვენ გვინდა და ბოლოს გენდერული თანასწორობა დემონიზაციას მოახდენთ ამ ტერმინის, მეგობრებო. მე მესმის რომ შეიძლება თქვენ არასწორი ინფორმაცია მოგაწოდეთ აი ამ თემებთან დაკავშირებით, მაგრამ გეტყვით, გენდერული თანასწორობა, რომელსაც თქვენ ამ სტანდარტში წაიკითხოთ, შეიძლება რომ დამასრულებინოთ. თქვენ გენდერულ თანასწორობის ნაწილზე, ქალის და მამაკაცის თანასწორობაზე თუ დაინტერესდებით და რეალურ დოკუმენტში წაიკითხავთ, აღმოაჩენთ ისეთ ასეთ ძალიან
საინტერესო დეტალებს, როგორიც არის ქალი და კაცი თანასწორია პირობითად ოჯახურ საქმიანობასთან მიმართებაში. სამსახურის შიგნით არსებულ მოპყრობასთან დაკავშირებით არის ხელფასი, დაწინაურება, ასე შემდეგ. ქალი და კაცი თანასწორად არიან ბალდებული საზოგადო. არა, ახალი ტერმინი თქვენ გნებავთ ამას ციცინათელა დაარქვით, ეს არის გენდერული თანასწორობის კონოტაცია. არის სწორედ ესეთი და რა შეეხება და ბოლოს რომ დავასრულო და კიდევ ერთი თხოვნით LGBT თემი შეიძლება თქვენ ძალიან საინტერესო ის არის, აი ბატონი ლორთქიფანიძე იყო სახალხო დამცველობის კანდიდატი. ძალიან საინტერესოა ამ ქვეყანაში ცხოვრობენ განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის და გენდერული იდენტობის ადამიანები. მოგწოთ თუ არ მოგწოთ, ისინი არიან სრულფასოვანი თანასწორებული ადამიანები. აი ადამიანი ერთი თუ შეიძლება თავი შეიკავეთ, შეურაცხყოფა. აი მაგერტა შეურაცხყოფისგან თავი შეიკავეთ. ბატონ გურა, ნუ გამოვიყენეთ. ბატონ გურა, მე მაინტერესებს თუ დისკრიმინაციის ქვეშ გახდებოდა განსხვავებული გენდერული იდენტობის ან სექსუალური ორიენტაციის განსხვავებული ორიენტაციის მქონე ადამიანი, რა, უარს ეტყოდით მომსახურებაზე? ეს გასაგებია, მაშინ ამ შემთხვევაში კიდევ კარგი იყო რა ახალ საფოდაცარი და იმეც ვიტოვებ, რომ ასეთი ღირებულებებით არც არასდროს იქნებით ასეთ საპატივცემულო თანამდებობაზე. ასე რომ შევაჯამოთ, თუ გვინდა კამათი, ვიკამათოთ რეალურ დოკუმენტებზე, რომელზე დღეს ვერ მოვისმინე კამათი და არის რაღაც ილუზორული დოკუმენტების დამახინჯებული შინაარსი წარმოქმნა და აბსოლუტურად დისკრედიტაცია სახელმწიფო უწყებების, რომელიც არასწორია. კი, ყველას გეკნებათ, მე შემიძლია დროს გადავაცილო პრობლემა. რაღაცას ვიტყვი რა, თუ შეიძლება. მე მგონია, მე სამწუხაროდ არ მეძლევა საშუალება. ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე ჩამოყალიბო და გავაცნო. კაცოთ, არა, რა უნდა გავაცნო? ჩუმათავარ ჩვენ. არა, სხვა რამის გეუბნები, კაცო, რა უნდა გავაცნო რა? მე მგონია, რომ სვენელებს აინტერესებთ ხელისუფლების პოზიცია აქ ჩამოთვლილ საკითხებთან დაკავშირებით და თუ კიდევ მოგწევთ ბატონგია. არა, მე სიტყვებს და რაოდენობას და წუთებს არ გითვლით. თუ არ არის ეს საჭირო, მე ხარ და არ საჭირო ამისთვისაც მოგიწვიეთ ბატონო. მაშინ უნდა მოგცეთ საშუალება რომ ეს გავაკეთო და არა ის რომ აი ორჯერ უკვე მოგეცეთ. თუ სამჯერ იქნება საჭირო, სამჯერ უბრალოდ ანა თქვენთან შედარებით უფრო დაიჭაგრა. ეხა ანა რამდენიმე თანასწორობის აი დროს კარგავ. რამზე მეტი მომხრე თანასწორობის აქ არავინ არ არის სოციალ-დემოკრატიულ მე მაგრამ. თუ გინდათ რომ ეს პოზიცია გაგაცნოთ. კი ბატონო. გაგაცნოთ. თუ გინდათ არ გაგაცნოთ. აუცილებლად მოგცეთ უბრალოდ ანა გიორგი გურგულიას. უმიჩული პრეტენზიით მიმართა. კი ბატონო. ამიტომ მოდით გიორგის გავა მიცეთ საშუალება უპასუხოს და შემდეგ დაგვირევთ თქვენ გიორგი გისმენთ კიდევ ერთხელ. ხო, ჩემო კარგო, რა ვიცი, პრეტენზია რა. მან თავის აზრი გამოთქვა მე ჩემი. ის რომ ადამიანი ჰორმონების დარღვევით შეიძლება იყოს და ამაში მე მგონი არაფერი გასაკვირი არ არის და გვინახია ეგეთი ადამიანები. ის რომ ადამიანი შეიძლება გარყვნილებით წავიდეს რაღაც თავის გზით და შეიცვალოს ორიენტაცია, ეს ჩემთვის არ ვიცი ხა როგორ არის, თვითონ თვლიან რომ ეს არის აბსოლუტურად ნორმალური ფაქტი. მე ერთ რამეს ვთვლი, რომ არავის აგრესია მათ მიმართ არ აქვთ, არავინ არ დაძდებთ მათ ხელკეტებით და არავინ არ ებზვის პირიქით. ჩვენ საზოგადოებაში არიან ეგეთი ხალხი, მეც ვიცნობ, ჩემ სამეგობრო წრეებშიც არიან, მაგრამ არავინ არ ერევა იმათ ცხოვრებაში და არც ისინი გვახვევენ თავზე თავის ცხოვრებას. ისინი თავისთვის არსებობენ. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ არ შეიძლება ეს გახდეს ნორმალური და ნორმა და აუცილებლად გაუკეთდეს რეკლამა იმას, რომ ეს ადამიანები არიან ჩვეულებრივი ადამიანები. მათ შეიძლება ყავდეთ ნორმამაკაც, ყავდეს შვილი, იშვილოს შვილი და გაზარდონ და შეუცვალონ იმ ბავშვს, ვაფშე გადაუბრუნონ ტვინი. მე მგონია, რომ კაცის და ქალის ურთიერთობა არის ნორმალური, დანარჩენი ვისაც რა უნდა ისაკეთოს, ოღონდ ამას ნუ მოახვევს საზოგადოებას, რომ ეს არის აუცილებელი ფაქტორი, რომელიც უნდა იყოს. საზოგადოებაში ეს ისედაც არის, ყველამ ვიცით და არ არის ამის აფიშირება აუცილებელი. როგორც არ ვაფიშირებ ჩვენ, რომ კაცი და ქალი აუცილებლად ერთად უნდა დაწვეს საწოლში თუ ცოლქმარი უნდა გახდნენ. ხო არ ხდება ამის აფიშირება. ისე ვთვლი, რომ რაღაცეების აფიშირება არ არის საჭირო, თორე გასაგებია. დანარჩენი ეხა ისედაც იმ ბავშვებმაც ყველაფერი ეციან ვინ ვინ არის. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონ გიორგი გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე დაგემშვიდობებით და სტუდიაში ამ ბოლო საკითხზე, რაც უკვე დავსვი ევროპასთან დაკავშირებით, მინდა ყველა მონაწილეს მოსაზრება მოვისმინო. ბატონ გია, თქვენგან დავიწყო. ბატონ გურამ უკვე მოვისმინო. მეტრაკლებად უკვე გამოთქვა. ესე კიდევ ერთხელ ვიდრე ვიტყოდე ამის თაობაზე, მე მგონია, რომ რაღაცნაირად მინდა შევაჯამო, რომ ჩვენ დღეს არ ლაპარაკობთ ზოგადად ამ საკითხებზე, ჩვენ ლაპარაკობთ სასწავლო სტანდარტებზე, სკოლაში ამის სწავლებაზე,
Am თვალსაზრისით მინდა გითხრათ, რომ სამინისტროს პოზიცია ცალსახა, სამინისტროს აქვს სტანდარტები, ეს დოკუმენტები და სხვა ტიპის დოკუმენტები, რაც ბატონმა გორამმა ელაპარაკა, შეცდომა თუ პროვოკაციულია, თუ როგორ არის, მათ შორის სამინისტროს მიერ არ აღიარებულია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება გახდეს სპეციალური შესავლის საგანი. Მოდით ამით ამას დავამთავროთ, ლაპარაკი, არავინ არ დაობს, რომ ეს სტანდარტი ცუდია. Ce am dat? Mașina imediat s-a alcat video, tvara. Echla, cam de argui, amaze, argopina, da, echla, hoću să scoatem amaze, da, argopina. Gergi robit, amaze, da, argopina, cam de argopina. Echla, vei tu. E bator, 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 ჩვენი ორიენტირი, ეს ორიენტირი 1991 წელს საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებასთან ერთად, ისტორიულადაც, ასე თქვა, ჩვენ გვაქვს ორიენტირი ქრისტიანული კულტურის განვითარებისა, ეს ქრისტიანული ევროპული კულტურა არის ქრისტიანული კულტურა, ასე თქვა, ვიდრე ქრისტიანობა იქნებოდა, მანამდე სხვა კულტურა იყო ცხადე, მაგრამ ქრისტიანული კულტურა შუა საუკუნეებიდან მოყოლებული, ჩვენი კულტურაც ასეთია, ღირებულებების ის უდიდესი უმრავლესობა, რომელიც გაზიარებულია და რეალიზებულია ჩვენ სხვადასხვა კულტურულ ტრადიციაში მოდის ქრისტიანობიდან, მათ შორის პოლიტიკური პრეფერენციები, ყველა ეს პარტიები, ну, ასე ვთქვათ, იდეური პარტიები სათავეს იღებენ ქრისტიანული კულტურიდან, ქრისტიანული მოძღვრებიდან, დაწყებული მემარცხენეებიდან, დამთავრებული მემარჯვენეებით, ყველა პოულობს იქ თავის ადგილს. Ასე რომ ევროპული კულტურის ახლა ზოგიერთ ქვეყანა უფრო ლაიციストურია, ზოგიერთ ქვეყანა უფრო religiuria, magalitat sabedzneti upro religiuria, Italia upro religiuria, Poloneti magalitat upro religiuria, Saprangeti upro laicisturia, chdiloet protestantuli kvernebi naklebad religiuria da ase shemdeg. Ase rom ragatsa ertiani standardi ro Europa gveuneba ro ginda to ase gaaketet. Da, მთელი რიგი დოკუმენტები, რომლებიც ჩვენ მივიღეთ, იქნება ეს ევროპული, თუ ეს იქნება საერთაშორისო და გაეროს დოკუმენტები, ჩვენ მივიღეთ არა იმიტომ, რომ ამას ვიღაცა გაიძულებდა, არამედ მივიღეთ იმიტომ, რომ ეს ჩვენი ქვეყნისათვის კარგია. ჩვენი ქვეყნისათვის მიგვაჩნია, რომ კარგია. Არ ვიცი, ადრე ვინც მიიღო და ჩვენ კონსტიტუციაშიც ბევრი ასეთი დებულება არის ჩადებული, დემოკრატია სხვათაშორის ევროპული ფენომენია, თანამედროვე დემოკრატიაც ევროპული ფენომენია. Da, მე მინდა თქვა, რომ სამწუხაროდ ერთი ჯგუფი ადამიანების არ გულისხმობ თქვენ ჯგუფს კონკრეტულად და მით უმეტეს ან ასე თქვა, ეს თქვა, აი კონსერვატორი ან ტრადიციონალისტური განწყობების ადამიანების ჯგუფებს ცდილობს წარმოჩინოს ევროპა იმ სახით, რომელიც სინამდვილეში ძალიან ზედაპირულ წარმოდგენას ქნის ევროპის თაობას. ევროპული საზოგადოება ესე იგი, ევროპაში არსებობს ისეთი თანასწორობის. ცოტა მოკლედ. Არა, კი, მაგრამ მე მინდა, რომ ესე იგი რაღაცნაირად განმარტებული. ბატონო, მაგრამ განმარტებული უნდა იყოს ის რაღაცა, არა, რაზეც ვლაპარაკობთ რა. ესე იგი, ევროპული ღირებულებების, მთავარი ღირებულებები, რომლებიც ევროპულია, რომლებიც ფუნდამენტია ევროპული საზოგადოებისა, ჩვენი საზოგადოებისა არის აბსოლუტურად უცნობი. იცით ეს რა არის? ევროპაში არის დიდი თანასწორობა. Ai scandinavii, ქვეყნებს რო ამბობთ, ან კონტინენტური ევროპის ქვეყნებს რო ამბობთ, იქ საზოგადოებები არის ბევრად უფრო თანასწორი, ვიდრე ჩვენი საზოგადოება, ან რუსეთის საზოგადოება, ან სხვა, სადაც ვიწრო ოლიგარქები არიან უფრო დიდი ქონების პატრონი და საშუალო კლასები პრაქტიკულად ჩვენთან არ არსებობს. ეს ხდება როგორ? Სოციალური კონტრაქტია, სოციალური ხელშეკრულება, მდიდრები იხდიან მეტ გადასახადებს, უზრუნველყოფენ სტაბილურ საზოგადოებას, უზრუნველყოფენ საყოველთაო და უფასო განათლებას, უზრუნველყოფენ დასაქმების ბევრად უფრო მაღალ დონეს, ეკონომიკურ განვითარებას, სახელმწიფო ხარჯავს ბევრად უფრო მეტ ფულს, ვიდრე ჩვენ გვაქვს, იხდიან ბევრად უფრო მაღალ გადასახადებს. ესენიოდოს ყველაფერი ევროპა საფუძვლად. ამაზე არ ვლაპარაკობ. ეს კარგია. მე გგონია, რომ ერთი რაღაც საკითხი ეს არის და ამაზე ერთის სტანდარტზე. არა, გეტყვი, საქმე რაში არის, იცით? რომ ეს ყველაფერი არის პირდაპირ გეუბნებით. ეს არის გარკვეული ჯგუფის განსაკუთრებით ბოლო ნაციონალური მოძრაობის დროინდელი მიერ დახატული ევროპა, რომელიც სინამდვილეში არ არსებობს და რომელსაც ჩვენ გვევნებოდნენ, რომ აი ეგრე უნდა ვიცხოვროთ, ყველაფერი თავის ბლაგდება, სახელმწიფო არაფერ შუაშია და არა, ჩვენ თავი მემარჯვენე მემარცხენე. აი ბაბა, აცადეთ ერთი წამი დაასრულებინეთ რა, თუ შეიძლება. ეს არის მემარჯვენე მემარცხენე რა. ეს არის ევროპა. თუ გინდათ ევროპა,
გვინდა LGBT არის ევროპა? დღეს მოგახსენებთ რა. 70 წელია ის, რაზეც მე ვლაპარაკობ, არის ევროპაში. 70 წელია როგორც მინიმუმ. იქამდე არ იყო კი? არა, რაზეც მე ვლაპარაკობ მეთქი, ის არის ევროპაში. რაზეც თქვენ ამბობთ, ის არ არის 70 წელია. ის არის ბოლო 10 წელია. და 1785 წლიდან ეყრება საფუძველი იმ სისტემას, რაც მე ვლაპარაკობ. ხო და ამაზე რატო არ ვლაპარაკობ? აი ერთ წუთში რატო მოვიტანეთ ეს? იმიტომ რომ ვიღაცამ თქვა, რომ თუ ჩვენ გვინდა ევროპელობა, ევროპა ამას გვაძალებს. არ არის ეს ასე. არ არის არც ერთი ევროპული ქვეყანა, ეს კანონი მივიღეთ ერთხმად, ყველა წინააღმდეგი იყო და მაინც მივიღეთ. ერთი მეთქვით შეიძლება. არა, ეგრე არ არის ეგრე. რა, ესე იგი, მაგრამ გულა, მე თქვენი ინტერპრეტაციაა, ასე თქვა, ერთხმად მივიღეთ, ერთხმად. არა, ერთხმად რომ მივიღეთ, ყველა წინააღმდეგი იყო. ეს კანონი უთხარით უარის სიძულვილს. ცუდია. ერთხმად წინააღმდეგი იყო, ასე არა, დაკნულების წინააღმდეგი ცუდია. დისკრიმინაცია იცით არის. მოკლედ, ესე იგი, პრობლემის თქმა მინდოდა რომ სტანდარტში ამაზე არ დაობთ. არა, და ამას არის ორი პუნქტი. კი ბატონო, კი ბატონო. პირველი პუნქტი წერია ეგეთი რაღაცა. მოსწავლემ უნდა შეძლოს საწესების მნიშვნელობის გასწორებიერება, ქცევის წესების თანატოლებთან შეთანხმება და დაცვა და აგრეთვე ერთდროულად გამომჟღავნება გასხვავებული რელიგიის, კულტურის და სხვა მიმართ. სად არის საწერია? აი, აი წერია. ეგ ყველგან წერია, ბევრგან წერია. არა, ეგ სხვა. არა, ეს ბევრი წერია. ტრადიცია. რომელი ნაწილია სტანდარტის რაღაცა? თუნდაც იყოს განსხვავებული. ამ შედეგები. თავრო ნახოთ, ერთია რომ არ არსებობს ის, რასაც საუბრობთ. მე და ეს წერია ყველა. ეს წერია ყველა. ეხლა რაღაც რა ხდება? თუ მაჩვენებთ, კარგია. აი, მანდ არ ვიცი ხა ძველია მოძებნა. ნახეთ, აი, ეს რა არის? არა, არის. მინახავ დეტალებში, დეტალებში. ხო, მეხარო ჩვენები. ანუ ნახეთ რა. თემატო 4 თემატური ჯგუფია. რომელ თემატურ ნაწილში შეიძლება? აი, ეს მაინც თუ იცით, რომ აი რომელ თემატურ ნაწილში მოძებნოთ ის, რასაც თქვენ. აი, ნახეთ, მაშინ აქ წერია მდითებული. ეგ არ ვიცი რა არის. მე სტანდარტი მიიღავს ხელში და გეკითხები. რა ვიგებ, აი, ხა სტანდარტად გიჭირავთ ხელში, ალბათ მათ მოძებნით თქვენ. ეხა აბა ამდე წავალდრო ასე ეს არის მათი წავალ ეს დასხვა გაშფოთებ თქვენ თქვა რა არაფერი მათ ცუდი არ არის ვიცი ამის თაობას თუ გნებოთ მოგა ეს აღარ არის ეგეც ამოიღეს არა მე არ ვიცი ამას თუ არა ეს არის სტანდარტი არა ეს ხოლგან არის და მეორე მეორე რა შეიძლება არა დასხვაც ამოიღეს ანუ ეს ამოიღეს ეს თემა ესე იგი მე გეუბნებით ეს არის სტანდარტი და 5 გვერდიანი სტანდარტი შუა 60 გვერდიანი ეს არის გადმოგზავნული ამ კამათების მე 5 გვერდიანი სტანდარტი რომელიც არ არის ნამდვილი სტანდარტი ჩვენ ნამდვილი სტანდარტი ეხა ნახეთ ნამდვილი და სხვაში მე ვარ ოფიციალური პირი მოთხოვ ეს სტანდარტი მათ ყვილი რამე გამოგება მოძებნი მაშინ მას კარგით მოდით მივცეთ და არა არ არის ეგრე რა ვებგვერდზე შეგეძლოთ ეს ეხა მე მაგის თაობა შეგიძლია გითხრა შემოტანილია როლური თამაშების მეთოდი მოგახსენეთ როცა ყველამ უნდა განასახიროს უმცესობის როლები. ტყუით ეხა თქვენ. როგორ ტყუი? პირდაპირ გეუბნებით, რომ ეს არის ტყუილი. რა არის ტყუილი? ტყუილი არის, ესეც ეხლა ამბობ. რა არის ტყუილი? აი, რაც გითხრა თქვენ, თქვით ეს არის ტყუილი. სტანდარტში წერია, სტანდარტი. სად წერია, ბატონო, მიუთითეთ, სტანდარტი ეს არის. ვიცი ამ თემას თაობაზე, გინდათ გითხრათ. ეს არის ტყუილი. გინდათ გითხრათ ინფორმაცია და აღწერა ეგა. ეს არასდროს ყოფილა. რა არ ყოფილა? არა, თუ შეიძლება. ორი ვერსია, აი. ა ბატონო, ანა, საჩუქრად გადმოცემთ. ორი ვერსია. სადაც ვერსად ვერიპოვით იმას ასეც საუბრობთ. ა ბატონო, ანა, ერთი წუთი. დაგაშიდ რა? ბატონო შეიძლება თუ გნებავთ ინფორმაციას მოგაწყდეთ რაც მაქვს მე ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენ ახსენეთ რელიგიური თემები თქვენ ახსენეთ ასე ვთქვა უმცირესობები იქ იგულისხმება ეთნიკური უმცირესობები ეს მე ჩაი მაინც მომიტანით ეს ჩაი დავლივით მოგწერთ სიტყვას ბატონო ესე იგი ეს ტექსტები აქ არის მოტანილი და ერთ-ერთ შეხვედრაზე განათლების სამინისტრომ თქვა რომ რელიგიის თემებთან დაკავშირებით მათ თქვენ დაძლობა საპატრიარქოსთან და მივიდნენ ისეთ შეთანხმებაზე რომ რელიგიის ამსახველი საკითხები რომლებიც ძირითადად იყო ხა ბატონ გურამის მიერ წარმოდგენილი გადავიდეს ამოღებულ იქნა და გადავიდეს მე7 კლასის სახელმძღვანელოში სადაც რელიგიის ისტორია და ასე ვთქვათ სხვადასხვა ქვეყანაში არსებული ასე ვთქვათ სხვადასხვა რაღაცები ისწავლება რა კულტურული თავისებურებები არა მხოლოდ რელიგიის ისტორიაში არა სხვა ასე თუმცა აი ამოწმენდა არა მაინც არის არა ამოწმენდაზე არა ეხა იქ რაც წერია ის სხვაგან თუ გადავიდა ამაში მე მინდა გითხრათ ბატონ გურამ რა თქვენს კარგად მოგეხსენებათ საქართველო არის ქვეყანა სადაც პატივისცემდნენ ასე ვთქვათ და პატივისცემენ განსხვავებულ ეთნიკურ ჯგუფებს პატივისცემდნენ განსხვავებულ რელიგიურ ჯგუფებს ეს არა მამაჩმავლებს ამოთხოვნები რაშვაში აქ რელიგიაზე ლაპარაკი და ეთნიკურ უმცირესობებზეა ლაპარაკი და თქვენ ახლა ამაზე ლაპარაკობდით და ეს შეუძლებელია რა რომ გადახვდეთ რაზე თქვენ ბრძანეთ იმის თაობაზე მოგახსენეთ
Vem gonia rom es chveni simdidrea. Es chveni religistebebits gakt gaprotestebo. Da ai magebze ra pavda. Eses gakt gaprotestebo. Marto seksualum tsuresebaze ara gakt. Gakt gaprotestebulu ai magaze religiatos tolerantobase. Amis taobeze kho mogaxsenet ra ipo esegi. Umtsiresebo sva religiu jgupebisa da pativistsema gakt gaprotestebulu. Sheleba moklet shevajamo mets. Ki umtsiras moksel ubod es ma interesebs ro ak chven teli gadatsema da utmet seksualum tsuresaubars magra am petitsiashi qo qola sainteresuo ratsa. Გაპროტესტებული გაქვთ რელიგიურ უმცირესობებთან დაკავშირებული თემები. არა, არა პატივი, ყველა ხალხს ყოფცე პატივი, მისი რელიგიის მიუხედავად, მაგრამ არ უნდა თამაშო ბავშვს მოლა, თქვათ ქრისტიან ბავშვს. ეგ არის ცოდვა. ტყუილია, მეგობრებო, ტყუილია. და დაასაგეო რელიგიური ძეგლის როლი. არცელებს საზოგადოება არის საქმე. როლი თამაშები ამოღებულია ხო, ეს ბატონო. ყველაფერი ამოღებულია. მე მომცემს ქრისტიანს. კი, აუცილებლად. Კარგი, ბატონ დიმიტრიზე გადა. ხა აქცენტები. არა, არა, ბატონ დიმიტრის ოღონდ ოღებული არაფერი არ არის. კითხვა არის დამალული პასუხი. ნახეთ, სად არის დამალული? დამალულია დღეს დამალეს გუშინ. ბატონ დიმიტრი. ევროპასთან დაკავშირებით სამ ადამიანთან. ევროპასთან დაკავშირებით მიდა თქვენი აზრი. მე ჩემი უფლებები უნდა დავიცო ესე იგი ამ სტუდიაში რა. მე პრინციპში მე ვაპირებდი რომ მაყურებლისთვის მიმემართა იმდენად რამდენადაც ვფიქრობ რომ სახელმწიფო და სამართლის თეორიაში ლექციის მოსმენა ალბათ ძალიან სასარგებლო იქნება სხვა დროს, მაგრამ დღეს ჩვენი ფორმატიდან გამომდინარე, მართლაც იმაზე უნდა ვისაუბროთ, არის თუ არა ევროპული სტანდარტი ის, როდესაც საზოგადოების საჯარო ინტერესის გვერდისავლით ხდება რაღაცის კულტივირება, რაღაცის ინსტალირება იმგვარად, რომ საზოგადოება ამის შესახებ საქმისკურში არ არის. რომ არ მომხდარიყო ჩვენს მიერ ალარმიზირება 2015 წლის ოქტომბრის თვეში, აი ამ აღნიშნულ სტანდარტებთან დაკავშირებული გარემოებებისა. ეს ყველაფერი იქნებოდა. ნამდვილად იქნებოდა. ესა ერთი წუთით რა. აპირებდნენ მერაბ, ეხა ამას ვამბობ სრული პასუხისგებლობით რა. შემიძლია ოფიციალური საიტებიც მიგითითო, სადაც ეწერა რომ აპირებდნენ კონკრეტულ სკოლებში საპილოტო პროგრამის განხორციელებას. დაგეგმილი იყო 2-3 სკოლაში. ხოლო 2016 წლის სექტემბრიდან ეს უნდა ჩაშვებულიყო, ასე ვთქვათ, მას შემდეგ რა დაუშვებოდა და საგანი იარსებებდა, საბოლოოდ უნდა წასულიყო უკვე დამტკიცებულიყო ეროვნული საგანმანათლებლო სასწავლო გეგმის მიხედვით. არ მოხდა ეს. არ მოხდა, იმიტომ რომ დღემდე გრძელდება ნებათა ხელვა. ეს შემთხვევით არ ხდება. თუნდაც იმიტომ ვარ ყოფილი მე ეს თუ არა ეს. პირადად მე რა, იმიტომ ვარ ყოფილი რომ აი ეს დისკუსია საბოლოო ჯამში აღარ უტოვებს არავის საშუალებას რომ ჩუმად ფარულად შეაპაროს და რაღაცები გააჩია ძალიან კარგი. ვინა? ვინაა? ვინ არის? აი წაიც აპარე. არა, შენ პარალელური მინისტრის რეკომენდაცია ბატონოგია. განათლებით ხარ პროექტის თაობაზე რომ ასეთი მეორე რეკომენდაცია. ეხლა თავარი მინდა გისავალდებულო შესრულებელი რეკომენდაცია. ბატონგია, არა, არა, რეკომენდაცია. ვასრულებთ ეს. ბატონგია, ჩვენ პირად პატივისცემა მინდა კიდევ ერთხელ დაუდასტურო, მაგრამ არ ეკნებოდა დღეს სათქმელად ის, რომ ის აუცილებლად მიმართავს შესაბამის ზომებს, რომ გამოძიებული იქნას, ვინ, როდის, რა მიზნით ატვირთა განათლების სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე აღნიშნული ლიტერატურა, შემზარავი შინაარსის ლიტერატურა, რომ არა 2014 წლის საგაზაფხულო სესიაზე ერთხმად სამარცხვინოდ ერთხმად მიღებული კანონი. ეს შეიძლება იყოს ასრიშოს სამარცხვინოდ. ჩემი სამარცხვინოდ კანონი არ არის სამარცხვინოდ. ხო, ხო, პარლამენტის წევრი. უნდა გააუქმო 6-ე დაგჭერთ. გასაგებია, გასაგებია ჩემი პოზიცია და ჩემი პოზიცია ჩვენ დავითავთ პარლამენტის წევრი გახდით ფრაქციის თავმჯდომარე. და მეც ვიცი რა შეიძლება პარლამენტ არა, თქვენ ბძანეთ რომ კომიტეტის თავმჯდომარე ხართ. შოშე, გაცო, მე სხვა რამის გამო გითხარით, იმის გამო რომ ვერ რაღაცა ჩემი გამოცდილება პრივილეგია მოგეცით მე. შემიძლია წარმოვიდგინოთ საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე, რამხელა პასუხისგებლობა, როცა ხალხის სახელით პულს აჭერ ხელს და ხარს უჭერ რაღაც კანონს და ძალიან ძნელია ჩვენთვის იმის წარმოქმნა, როგორ დავაჭერდი მე ყოობას და თანხმობას იმ კანონის მიღებას, რომელსაც საზოგადოების აბსოლუტურად დიდი ნაწილი მხარს არ უჭერდა და მე მინდა თქვენ შეგეკითხოთ შეკრი ბავშვებს. აი თქვენ სექსუალური ორიენტაციის რა ეს კანონი, რა ეს სტანდარტი? ბატონო, სერიოზული საუბარია მას. ანტიმადისკრიმინირებელ ერთ-ერთი ფაქტორი. რა საპარაკოთ ეხლა? შეეხოთ რა ვთქვი არ ყნით ბავშვებს, აგა რა სექსუალური ორიენტაციის დაუკვირდეთ, რა კანონი რა. აი რა ბატონო გულავ რა ეხლა. ძალიან სერიოზული საუბარი, გულით ვისაუბროთ, თუ არა შეურაცხყოფით ბატონო. დამამთავრებელი საფოდიში. ბატონოგია თქვენთან მაგ შეკითხვა. რა შეკითხვა? ძალიან სერიოზული შეკითხვა. აბა ნახე. აი თქვენ სექსუალური ორიენტაციის ნიშნით ანტიმადისკრიმინირებელი ფაქტორი სცანით ლეგალურ ფაქტორად. ანუ აქამდე არც საქართველოს კონსტიტუციაში სექსუალური ორიენტაციის ნიშნით
discriminării fapti. An mitumetes genderul identomitizit. Are icon axene. Iar Sakartolos, Sakartolos constituție metodăm. Iroilat Sakartolos istoria și. Kenji ucare timp canus da. Xoba mietcit, romelcit antimadiscriminirul. Factorebat agiaret sexualuri orientația da genderului identoba. Eca mercoim gheki trebuie. Am es mihai de tu dacte. Sexualuri. Patologie. Gheki trebuie. Zali, eski tu ardas mula, pirlat gisua, tam shekit khos, ra. Sakutari sexualuri madis deklaranti. Aris tuvarat kvenstvalshi uzneo adamiani. Gamrqvneli adamiani. Imartsulat kartulat. Sakutari sexualuri madis deklaranti. Aris tuara uzneo adamiani. Adamiani gamrqvneli. Adamiani romelis deklarireb sakutar sexualur madas. Aris tuara uzneo adamiani, gekitkhebit. Pardon, Dumitru, mi-a arătat. Indați heterosexuali, o să care la care. Da, dragă, șeșe. Romelic, romelic, metcoin ghisua. Asta e bine, pardon, Dumitru, mi-a arătat. Aldebule, mi-a arătat. Nebismir, tu ești echit, hoi, mi-a arătat. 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 Alagmas, Sakartveloshi, da, tu ai zis că nu ne-am bicnit, dar s-a cerut, ideea este mivire, meț, da, umrale sobac. Zaliang tot, zaliang tot, șerciot si trebuie, zaliang tot, asa tu ai zis că ce-am ocalibut, ce-o ta oproga sa geba, trugur ce-am tu sa se ima, uribli sa tu is, da, srulia da, armindu, da, armegunami, romes polemica, gada iz debuda, da, iz sakitri, gada iz debuda, am sakitri. Tu gnebat specialul, rad, va tu mirab. Așa e ghidastură, ce îmi zat copnea, sau însă da format și eu salut, roșegi, odată ce bevri, roșegi, și eu zlu, conde s-a rugat să pasu hebi, schadi, arăta tare, rascui, arăta vihața gazalev, dar Europa, Rise, Europa, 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 Ci speri că obișnuiți să ușurăți voldaveci. Cârget, văd un gura. Da, treni, umbrale sunt titi nacelni, da, oi, la, arăți, ar da, o ceacu. Ai sunt harit, mat, vinces, tare. Ai la, ce-o, tu da, mat, se va tu mi-a spus, nu, se va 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 spus, discriminării sagan, gunia rom, standarde bise mugebit, bavshevs vadzlev, sheazleblobas, im bavshevs gansakutrebit, romlebit samtsukharot, qoltvis ojakhshi verigeben, qela saciro unarchvevas imisatvis rom srulpasovan mokhalakeebat chamoqalibdnen, samtsukharot chventan ar aris iseti, ase vtkvat, vitareba, rodesats qelasatvis sheazlebelia es gaketes, amito me mgonia ro is unarchvebi romlebit რომლებიც ამ სტანდარტით იქნება ბავშვებიცაც მიწოდებული, მხოლოდ და მხოლოდ სასიკეთო იქნება ამ ბავშვების შემდგომი განვითარებისათვის. ასევე მგონია, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა და დისკრიმინაციის შეზღუდვა წაადგება ჩვენ საზოგადოებას და მისცემს საშუალებას ყველას თანასწორად უზრუნველყოს თავისი პოტენციალის და ენერგიის რეალიზება ქვეყნის სასიკეთოთ და ასევე მგონია რომ ევროპასთან თანამშრომლობა და საუკეთესო, ოღონ სერიოზული ღრმა, ფუნდამენტური, ასე ვთქვათ, ინსტიტუტების შემოღება, რომლებიც უცხო არ არის ჩვენი კულტურისათვის და ჩვენი ტრადიციისათვის,
da amati განვითარება, modernizeba, ნამდვილად წარადგება ჩვენ ქვეყანას და ცუდი გადაგებოდოთ რა. რა თქმა უნდა, ვერას გეუბნები და მაგას გავაუდროთ. ესე იგი, მე აი გენერების კავის გავაუდროთ და ერთი რეპლიკით მე გავაუდროთ. ევროპა ჩვენ გუკრაინია. ეს არ არის ორმაგი სტანდარტი, როდესაც ამისი თარგმნელი ჩვენ დღეს უნდა გამოვაცხადოთ გამოძიებაში, ანუ და დავიწყოთ გამოძიება, ვინ თარგმნა, ვინ განათავსა, რატომ განათავსა და მაშინ როდესაც შეგვეზღუდა კანონი, შეგვეზღუდა მსგავსი, თარგმნას ვერავის მსგავსი უზნეობა, შეგვეზღუდა კანონი პროპაგანდა ტელევიზიით, შეგვეზღუდა რაღაცა გეი პარადების მოთხოვნა. აი, რაღაც შემეძლე ბევრი საკითხი დავასახელო, რომელიც არის საჭირო რომ საქართველოსში გადაწყდეს. მაგრამ დავაკეთოთ. არა, ერთ სტანდარტზე ხო ლაპარაკობთ? მოდი ამას ველაპარაკოთ. არა, დავამთავროთ საერთოდ რა. ლაპარაკი ბატონო მე რა. ანასთან ვიცეთ საშუალება რო და ლაპარაკი დავამთავროთ ბატონო გია 2016 წლის 15 ოქტომბერს, როდესაც არჩევნები გაიმართა. 15 ოქტომბერს არის და არჩევნები. დავიცი, მე როგორც გავიგეროთ 15 ოქტომბერს საქართველოს. მოდრიათ ყველაფერი. ე ბატონო და არ მეცოდინებოდა თქვენთან რომ არ მიღებულიყო გადაწყვეტილება. მე მინდა როგორც მე გავიგეთ თქვენთან გადაწყვეტილება. ეს რაზე ვილაპარაკეთ და რაზე ვერ ვილაპარაკეთ პირველი და თქვენ რატომ უნდა დავამთავროთ? მერეც გავაგრძელოთ კაცო. კი ბატონო. მაყურებლის გასაგონად პირველ რიგში და დიდი მადლობა ზოგადად რომ იკამათეთ, ვეცადეთ მაინც რომ რაღაცებს ვილაპარაკა, ეს უკვე მიღწევა ჩემი აზრით, აქამდე დისკუსიები ამ თემაზე ნაკლები იყო და ეს კარგია კიდევ ერთხელ ვამბობ. ესე იგი, შევთანხმდით იმაზე, რომ ცრუ განგაშია რეალურად. მაყურებელმა დაინახა რომ მაყურებელმა დაინახა რომ არგუმენტირებული განგაში არ არის, რაც ნიშნავს ცრუ განგაშს. თუმცა არ არის ცუდი, ხა ცრუ განგაში ან არგუმენტირებული განგაში, ყოველწერი განსახილო განვიხილეთ, ვნახეთ რომ არ არის ის საფუძვლიანი. ვნახეთ რომ სტანდარტში არაფერი მსგავსი არ წერია, რაზეც თქვენ საუბრობთ. ეს დავნახეთ, ნახეთ, ხა მაყურებელი ამას გასჭირს, მე მგონი. არა, გამოძიებავთ არ არის სტანდარტი. ნახეთ რომ საზოგადოება სჭირდება მეტი ინფორმაცია, როგორც მე, ისე თქვენ, ზოგადად ჩვენ დავთარებს ამ ეტაპზე. მაგასადეთ, ვის გავიგეთ ის რომ გჭირდება უფრო მეტად მოემზადოთ დისკუსიებისთვის, იმიტომ რომ ცოტა რთულია დისკუსიების ბოლო დონე. ეს კოლაჟი LGBT თემის შემოტანას ემხრობით თუ არა? აი მაინც გავიგეთ ის რომ გავიდეთ ის რომ სტუდიაში თქვენ ერთად ემხრობით LGBT. А вот он, я на министрия, я тоже. А ту узнавать не гашният. Карги, пасуховт. Гавигет ის რომ საქართველოს მართავს კონსტიტუცია, ეს უზენაესი კანონია. Гавигет ის რომ ყველა აქ გაცხადებული და მე გირჩევთ რომ მე7 მუხს ყურადღებით გადავხედოთ, სადაც წერია რომ ადამიანის უფლებები საყოველთაოდ აღიარებული ღირებულებაა და ამ ღირებულებებით შემოჭილია ხალხი და ხელისუფლება, მეც და თქვენც მეგობრებო და ხელისუფლებაც, როდესაც ადამიანის ღირსებაზე და უფლებაზეა საუბარი, ეს განსაკუთრებით უნდა ვიცოდეთ ყოფილმა პარლამენტის წევრებმა, განსაკუთრებით უნდა ვიცოდეთ და შევთანხმდით იმაზე, რომ დისკრიმინაცია არის სიძულვილი, რომელსაც საბედნიეროდ სკოლაში LGBT ტოლერატურა ამაღლოთ, ხო? შევთანხმდით იმაზე, რომ დისკრიმინაცია არის სიძულვილის ყველაზე რთული ფორმა, რომელსაც ძალიან საბედნიეროდ LGBT სკოლაში შევიდა. და მთლიანობაში თუ სკოლაში LGBT შევიდა, სიბინძურია და არ არის, არ არის დაწერილი და თქვენ როგორ გენდოთ თუ ეგონიგაში რა თქმა უნდა ბუგურა მითხარით რა ვინო ქავეტონი არა მინისტრია მინისტრის მოადგილე არი განახეთ საწერა დღესაც არა ეგარიოთი სტანდარტი ხო ასი ხო ერთი და ეგეო LGBT ნიგაშნია თუ არა გაყნული ურთიერთობა რა სკოლაში უნდა შეიცავს საფრთხის სწავლება რა სასწავლებელი? თავარი, მისი პროპაგანდა, მისი ჩვენება, აი ეს პლაკატი, აი თუ არა გაგვიერები შევსკვლელი. გავიგეშ. მაინტერესებს. პასუხს. საკულა ჩვენ სკოლებში დღეს. პასუხს. სტანდარტი აჭირდება, გაკრულია უკვე. პასუხცემ. ჩვენი საზოგადოება რომელიც. გაკრულება თუ არა? პასუხცემ. ჩვენი საზოგადოება რომელიც ახლა ჩვენ გვიყურებს, იმსახურებს სიმართლეს, იმსახურებს არგუმენტებს და მე მათვეტყვი ახლა, რომ ჩვენ ევროპაში სადღაც კი არ ვეძებთ იმ ღირებულებას, რაც ახლა ვლაპარაკობთ. ევროპული ღირებულება უდრის ქართულ ღირებულებას, იმიტომ რომ ის არის მთავარი განვითარებისთვის. და ბავშვებს რო ვასწავლოთ, მე ჩემს კოლეგებს, მეგობრებს, ნათესავს, რა ვიცი, ზოგადად მოქალაქეებს მივმართავ, რომ აი ეს სტანდარტი ბავშვს ასწავლის, როგორ მართოს აგრესია საკუთარ თავში, როგორ იყოს არამოძალადე. მამაწყობა, გარყვნილება, მიპასუხოთ, რომ ერთად გავუგოთ რა, რა ვიცი, რომ ძალიან გიჭირს მენა, მაგრამ უნდა დააძალოთ თავს რა. ასწავლის როგორ უნდა მოусმინოს მეორეს დებატის დროს, როგორ უნდა ეს პატივი განსხვავებულ აზრს და დამერწმოთ ეს მიგვიყვანს უმაღლეს ღირებულებას და ეს შვიდობა, მეგობრებო,
შვიდობა ის რისთვისაც ყველანი ვიბრძვით. შვიდობა ნიშნავს თავისუფალ განვითარებას, ნიშნავს განსხვავებულ ადამიანებს. აი ამას ემსახურება ეს სტანდარტი. ანა აბაშიძე მე ხალხუთას ისაუბრა რა. ეს გამორიცხავს იმას, რომ მსგავსი ტიპის ინიციატივები საჯაროდ უნდა იქნეს განხილული. Scăpăsii tipii inițiative, pentru că am încercat de sâzgă doi brii coleve. Eronul Doneze. Eronul Doneze. Ba dungi, tu când tu găbi informații, când tu când găbi vizia. Eronul Doneze, coleva arciat are bula. Coleva, ai am standarde bise. Arciat are bula. Verga mi de. Pecha mega cu trebuie. Da, gide pe internet. Site-ul se dă. Meu. Ivan, Ivurăze. Romel, ce bise? Sapati ce mulu. Adamiani, Asakovani, Adamiani. Are, la antle bise. Să gătește comitetul. Stau și domare. Me armax sende ba. Rom ganatle bise comitetze. Sajarot. Canchilul ico es să gătește. Armax sende ba. Amitom, ertfel de samudamo ceuta. E standard, dacă dai voce. În primul rând, este cine gama jueba, realul de ragațe, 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 განათლების და მეცნიერების კომიტეტმა კეთილი ინებოს და ბატონო ივანე თქვენ გთხოვთ მოწიწებით და ასე ვთქვათ დაბეჯითებით რომ რაც შეიძლება დროულად უზრუნველყავით თუ შეიძლება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კომიტეტის ღია სხდომა. Თუ პრობლემა მოიხსნა ბატონო აუცილებლად მოიწვევთ. Არა, მოიხსნა არ არის. როგორ მოიხსნა გამოდი რა გენდერები წერია, როგორ მოიხსნა. Პრობლემა, ჯერჯერობით პრობლემა. Რატო ისე? Საბოლოო ჩე, იმიტომ რომ სტანდარტი არ არის შექმნილი. ქვეყანაში ეს პრობლემა. სახელმწიფოებრივი ჯერღო არ არის. სახელმწიფოებრივი უკვე პრობლემა. ხოდა ეს არ არის განათლების კომიტეტის. ყველა სახელმწიფოებრივი ის სხვა სამოთ ქვეყნის პათოლოგი აქვს ვათერნებიც არის. სხვა საგნებს შეიძლება აკლდება კიდევ გარკვეული საათები. ესეც უნდა ვიცოდე. Რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია რა. Რა შემოდის საზოგადოებრივი? Აი, მამათბაული ლობი მოდის. კარგი, მეგობრებო. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უკაცრავად, აი, ერთ მოდის, ის სულ არ მეთანხმებს. სულ საჭიროა საჯაროა. კიდევ ერთი ტერორი მოდის, აი ეგარი რა. ასე იგი, მე ეხლა მაქს შესაძლებლობა რა. პირველი, ძალიან თუ არა საკმარისი იყო საჯაროა, საჭიროა საჯაროა. კი ბატონო, მაგრამ იყო საჯარო სხდომები, გეოვნით მე თვითონაც ვესწრებოდი და იყო ნიკ საზოგადოების წარმომადგენლები და ღია იყო ეს ხდომა. Ხო, შენ იყო დახურული ფრაქციის ხდომა, მაშინ მე შეგახსენებ. ბატონ დიმიტრი, რა არა, მე ხვალს გელეპარაკებ თქვენ ხვალს. ეს მაგას გულისხმობ, გუშინ იყო ხდომა. კი ბატონო, გიდასტულე. ბატონ დიმიტრი. ხო, დახურული, ბატონო. ერთი წუთი რა, ბატონ დიმიტრი, გეოვნებით გაერი, არა მართალს ვამბობ. რა თქმა უნდა. მე ლაპარაკობ, რომ განათლების კომიტეტის ხდომა იყო მეთქი. თქვენ მეუბნებით, რომ იყო დახურულიო და იყო ფრაქციის ხდომა. მე გეოვნებით განათლების კომიტეტის ხდომაზე. Რომელზეც მე თვითონ ვესწრებოდი და რომელიც იყო ღია, სადაც ეს სტანდარტი განიხილებოდა დასაწყისშიც მოუყევი ახლა. თქვენ თუ არ ესწრებოდით და ვერ გაიგეთ რა დიდი ამბავი თქვენ ახალ არც ეკლესიის წარმომადგენლები არ ესწრებოდნენ. ესე იგი ბატონ დიმიტრი, თქვენი ხო თქვით? მე გეუბნებით, იყო ეს ხდომა ღია. Ეხლა კიდევ გეუბნებით, თუ არა საკმარისი. თუ შეგიძლიათ მითხრათ რომ ნახოს საში თქვენ არ გეკითხოთ, თქვენ ვინახოთ ეს ეს ყველა პენზე და ასე შეგიძლიათ ვინ გეკითხეთ როდის იყო? როდესაც საჭირო იყო მაშინ იყო არ ახსოვს სამი თვისი. მაგალითად სამი თვისი. ანუ ამ წელს იყო? თუ წინა წელს იყო? მე როგორ ვერ გავგე თქვენ რა რისთვისაა? ძნელია თქვენთვის, თუ ძნელია მითხარით რომ არ გასვა. ბატონ დიმიტრი, მე გითხარით, მე მგონი სამი თვის წინ მეთქი და რა სამი თვის წინ? კი ბატონო, ბატონია ეგა და რა პრობლემა იგი? მე ყურადღებით ვადევნებდი თვალყურს და არ მახსენდები. ხო და თუ არ გახსენდება თქვენ ახლა აუცილებლად. Ну нахал თუ გინდა, რა მეტყვირს არ ვამბობ და სულ არ მაინტერესებს თქვენ. და დაასრულე, ამასთან არა, იმით აგანდა შემო. ბატონ გურა, დაასრულე რა. ბატონ დიმიტრი, თქვენი შესამოწმებელი არა ვარ მე აქა. იცოდეთ ეგა? თქვენ ბატონო გია საჯარო პირი ხართ და ზუსტად ჩემი შესამოწმებელი ხართ. ხო, თქვენი შესამოწმებელი არ ვამბობ მეთქი, მაგას გეერა. კერძო შეფესეს წარმომადგენელი კი არა ხართ, პარლამენტის წევრი ხართ.
Standardele bizgasa zgure biti cu isc doamna romanzat se xar sau ba. Isto vigat sa maxena ei cragat. Oricum e bine, tu moncep sa schiule vas carge de la. Atem Dimitri tu a cragat sa hechu e pare ba. Chef catre simti seare ba chef. Vașin nu mai la pare ca. Dar asta biti dan. Ara, Mă machinerul este arătat în Galia. Am întotdeauna, mă, am polemica și arșeul de oare, adgina, tisna, hai, tuil, ce-mi s-a spus și armit comps, da, arts, da, uite, pe hlo, vine rat cu ada, antuhen, rodis rat cu ada, aga, ca te, sulor mai interesant. Mai interesant, sakme. E sakme are șemdeghi. E sari standardi. Train, heli suplubi, sa aromat gelebi, armiu cent, ara vis sa șoalebas, rom ara eticuri, ara tradițiuli, ara eronuli, ara განვითარებაზე ორიენტირებული სტანდარტებით ასწავლონ ჩვენ შვილებს და მომავალ თაობას. Გარწმუნებით, ამას არ გააკეთებს არც სამინისტრო, არც პარლამენტი, არც უმრავლესობა. Ამავდროულად ჩვენ არავის არ მივცემთ საშუალებას, რომ მოახდინოს დისკრედიტაცია იმ ღირებულებებისა, რომლებსაც მოიხსენიებენ როგორც ევროპულ ღირებულებებს, მაგრამ რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ტრადიციულ ქართულ ფუნდამენტურ ღრმა ღირებულებებზე დაფუძნებული და რომელიც არის საფუძველი ჩვენი მომავალი განვითარებისა. Რაც არ უნდა პოლემიკა იყოს, რაც არ უნდა სამწუხაროდ არაეთიკური გამოსვლები იყოს, ჩვენ ამას ყველაფერს გადავიტანთ, ერთ ადგილას თქვი და კიდევ გავიმეორებ, რა ჩერჩილმა თქვა, რომ დემოკრატია არის ძალიან ცუდი წყობა. Magram is quella sua, magram quella sua, mazze uareseau. Amitom es polemica, kibatono, quella saaks, itu supleba, magram pasuhis geblova, visa saaks, is moitseva pasuhis geblova. Da, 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 parlamentist teori, guram, parlamentishvili, petiții, autori, filologi, Dimitri Lordkipanidze, gaertem demokratul mozroba, Ana Abashidze, partneroba, Adamei supleba, bistuis, ikon, čueni stubrebi, didi madloba, gaatseva, šmacilo, bistuis, gaatseva, barieri, dres, da, slujba, da, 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 da